BMG წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობის, დღეს 21 თებერვალია. მე გიორგი ისაკაძე ვარ, მაუწყებლობას ვაგრძელებთ TV პირველიდან BMG წარმოგიდგენთ საქმიან დილას. ძალიან საინტერესო ამბებით შემდეგი 3 საათის განმავლობაში საქმიან დილა იქნება პირდაპირ ეთერში ანალაპიაშვილთან ერთად და ძალიან ბევრი სტუმარი ყავს დღეს, რომელიც საკუთარი კომპანიის თუ აქტივობის მიმდინარეობას გაგვაცნობს. ამასობაში აქტიურობა ამბები და სტუმრები ნამდვილად არა, მაგრამ აი მასპინძლები თან ფაუნის წარმომადგენლები ნამდვილად არ აკლდა თბილისის მერიას. ტიფანიმ ადაპტაცია თბილისის მერიაში გადასარევად გაიარა. დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე ჯერ მხოლოდ რამდენიმე თვის მეტისმა ემანუელ მაკრონის პარტნიორისგან განსხვავებით საფრანგეთის პრეზიდენტს 4 ფეხა მეგობარმა ოფიციალური შეხვედრა ფაქტობრივად ჩაშალა იქვე ბუხართან მოსაქმეებით. ტიფანიმ ადგილობრივი ხელისუფლების წევრებს მუშაობა მშვიდ გარემოში აცადა და როგორც აღმოჩნდა არც ჟურნალისტების ყურადღება და მოფერება დაახლებია. არ ვიცი ხა სრულად მოისმინა თუ არა მან კახიკალაძის განცხადებები, მაგრამ ერთი შემიძლია გითხრათ, რომ მისი საჯარო განცხადებებიდან არც არაფერი გამოგვარვია. არც შენიშვნები მამონთა მისამართით და მადლობა საკრებულოსთვის, არც მადლობა პარლამენტისთვის, სადაც კალაძეს პოლიტიკური გავლენები საკმაოდ დიდია. მანდვე მშენებლობასთან დაკავშირებული რეგულაციების დარღვევებისთვის გასამკაცრებლად კანონ პროექტზე მუშაობენ და არ საპარკინგე ტერიტორიებზე მოწყობის ანონსი. შევიმუშავეთ ბიზნეს მოდელი თუ როგორ უნდა განხორციელდეს ეს პროექტი. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი თითოეული გადაწყვეტილება ეფუძნებოდეს მტკიცებულებებს, რომელიც მიღებული იქნება გარემოებების შესწავლის შედეგად. აქედან გამომდინარე, დღეს მერია აცხადებს ინტერესთა გამოხატვას კერძო სექტორის წარმომადგენლებისთვის ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე საპარკინგე ინფრასტრუქტურის მოწყობაზე. კალაძეს განცხადებით ინტერესთა გამოხატვა 60 დღის განმავლობაში გაგრძელდება და მერიის გათვლით გამარჯვებულ კერძო კომპანიას 3 მილიონი ლარის ინვესტირება მოუწევს. მერიის გადაწყვეტილებით რუსთაველზე 180 ადგილიანი პარკინგი მოეწყობა, რომლის 5%-ით ელექტრომობილებს დაეთმობა. კომპანია, რომელიც აღნიშნულ ტერიტორიაზე პარკინგს მოაწყობს, ცხადია მას ექნება ვალდებულება ელექტრომობილების შესაბამისი რაოდენობის დამტენებიც დაამონტაჟოს. სიახლევა სამეზობლოშიც ფილარმონიასთან კონკრეტულად კი მიმდებარე უბანში, ვაკის რაიონში 1 მარტიდან საპილოტო პროექტის ფარგლებში ვაკელებმა ნაგავი საღამოს 10 საათამდე უნდა გაიტანონ. დაგითხრათ, რომ თბილისის მერია ქალაქში მოძრაობის განტვირთვისა და სიცოცხლის დაცვის მიზნით 1 მარტიდან ვაკის რაიონის 32 ქუჩაზე იწყებს საპილოტო პროექტს, რაც ითვალისწინებს ვაკის პარკიდან უნივერსიტეტის 1 კორპუსამდე და მის მიმდებარე ქუჩებზე ნაგავ-შემკრები კონტეინერების 22 საათიდან დაცლას. ეს მხოლოდ საწყისი ეტაპია, ნახოთ რა სიზამენ ვაკელები. იმედია მისაბაძად მოიქცევიან და სქემაც გაამართლებს, სხვათა შორის კახკალაძე არ გამორიცხავს, რომ ნარჩენების გატანის დროს მთელი ქალაქის მასშტაბით შეიცვალოს ეს სქემა, რასაც ვაკელებზე დავტესტავთ. ასევე შეიძლება სხვათა შორის მიკროავტობუსების გაჩერების შესაძლებლობის რეგულირებაც, თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით. უფრო დეტალურად ნინი ლონგურაშვილი გაგვაცნობს ზუსტ სქემას სამწუხაროდ ამასთან დაკავშირებით შესაბამისი მუსიკალური უზრუნველყოფა
ვერ მოვიპოვეთ განსხვავებით ეთერკაკულიას არაჩვეულებრივი კომპოზიციისა, არაჩვეულებრივი უბანთან დაკავშირებით. და სანამ თბილისის მერიის ამბებს სრულად კიდევ ამოვწურავთ, ერთი ამბავიც მაქვს. თბილისში ორ ლოკაციაზე ესტაკადების მშენებლობით დაინტერესებულ რუსული კომპანია გახსოვთ ალბათ. ნიკარემსტროი ეს ერთ-ერთი ჩვენი ექსკლუზივთაგანი გახდათ, ტენდერებიდან დისკვალიფიცირდა. ორივე შემთხვევაში სატენდერო კომისიამ შპს ნიკარემსტროის ფილიალი საქართველოში ტექნიკური დოკუმენტაციის გამო დაიწუნა. საქმე ეხება როგორც მარშალ გელოვანის გამზირისა და ვაშლიძვრის დამაკავშირებელი ესტაკადების მშენებლობაზე გამოცხადებულ ტენდერს, ასევე ცინცაძე კარტოზიას ქუჩაზე გადაკვეთაზე სატრანსპორტო კვანძის, ასევე ცხადია იქაც ესტაკადის მოწყობის სამუშაოზე გამოცხადებულ სახელმწიფო შეწყებას. ცინცაძე კარტოზიას ქუჩის გადაკვეთაზე მოწყობასთან დაკავშირებულ ტენდერში წინადადებების მიღება 2018 წლის 3 თებერვალს დაიწყო და 8 თებერვალს დასრულდა, ანუ 5 დღეში და თბილისის მერიამ შეწყდვის სავარაუდო ღირებულება 2.901.669 ლარი განსაზღვრა. კომპანია ნიკარემსტროიმ კი ესტაკადის მშენებლობა მერიას 2.698.524 ლარად შესთავაზა. აი რაც შეეხება გელოვანისა და სარაჯიშვილის კვეთაზე ესტაკადის მშენებლობას, აქ კომპანიამ ესტაკადის მშენებლობა მერიას 4 მილიონ ლარად თითქმის, ანუ საუბარია 4.686.186 ლარზე, ანუ თითქმის 300.000 ლარით ნაკლების შესთავაზა, ვიდრე მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებული პირობები იყო. მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში აღნიშნული ესტაკადის მშენებლობის შეწყდვის სავარაუდო ღირებულება 4.307.727 ლარს შეადგენდა. მარშალ გელოვანის ქუჩისა და სარაჯიშვილის ქუჩის გადაკვეთაზე ესტაკადის მშენებლობაზე ნიკარემსტროის კონკურენტი კომპანია NCC-ა მან მშენებლობა 4.177.999 ლარად შესთავაზა. ცინცაძე კარტოზიას ქუჩის გადაკვეთაზე ესტაკადის მოწყობის ტენდერში კი დისკვალიფიცირებული ნიკარემსტროის კონკურენტი შპს Construction Service-ია. მის მიერ შეთავაზებული თანხა 2.699.000, ну, დეტალები თუ გაინტერესებს 60 ლარია. რაც შეეხება აი ამ რუსულ კომპანია ნიკარემსტროის, მისი ფილიალი საქართველოში 2016 წელს გახვალთ რეგისტრირებული. სათავო ოფისი რუსეთში მდებარეობს, კომპანია რეესტრის მონაცემებით რუსეთის მოქალაქე მალხაზ ლომსაძის ხელმძღვანელობის ქვეშ არის და აღსანიშნავია, რომ შპს ნიკარემსტროი საქართველოს ფილიალი ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო ერთ პერიოდი ეგრეთ წოდებულ შავსიაშიც კი იყო შეყვანილი. ამბის გახმაურებას კრიტიკული შეფასებები რამდენიმე კვირის წინ მოჰყვა, თუმცა კალაძემ მაშინ თქვა, რომ ტენდერში არა ფიზიკური, არამედ იურიდიული პირი მონაწილეობდა და შესაბამისად ამასთან დაკავშირებით პრობლემას ვერ ხედავდა. მოკლედ მერიაზე მეც აღარ გავაგზელებ, მით უმეტეს კიდევ დაუბრუნდებით ამ თემას, როგორც გითხარით ნინო ლონგურაშვილთან ერთად და ძალიან შორსაც არ მივდივართ. კახა კალაძის ყოფილი და საერთოდ ყოფილი სამინისტროს კიდევ ერთ, მაგრამ ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან სფეროს უნდა მიუყურადოთ ენერგეტიკის სექტორში შემდეგი 8 წლის განმავლობაში დაგეგმილი პროექტები. საუბარია 2017-2025 წლებში ჯამური საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით ქალბატონებო და ბატონებო 8.5 მილიარდ დოლარს შეადგენს. ცხადია საქართველოსია საუბარი. ეკონომიკის სამინისტროს შრომის ბაზრის ანალიზის კვლევის მიხედვით ენერგეტიკის სექტორში დასაქმებულთა საშუალო ანაზღაურება მთლიანად ეკონომიკაში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიურ ნომინალურ ხელფასთან შედარებით მაღალია და საშუალო ანაზღაურება ამ დარგში 1180 ლარს შეადგენს. მთავრობა დარგში სამუშაო ადგილების მატებასაც პროგნოზირებს, ამონარიდიც მაღალკვალიფიციური კადრების საჭიროება გაჩნდება ეკონომიკის რეალურ სექტორში, კერძოდ მაღალი ინვესტიციების და კაპიტალური ხარჯების ფონზე, რომლის განხორციელებაც იგეგმება ენერგეტიკის სექტორში დამამუშავებელ მრეწველობაში, ჩემო ბატონო, ახალი სატრანსპორტო ქსელის მშენებლობასა და ზოგადად ქვეყნის ინფრასტრუქტურაში გაზრდის მოთხოვნას კონკრეტული კვალიფიკაციის დასაქმებაზე, მათ შორის ცხადია ინჟინრებსა და არქიტექტორებსა. მიმდინარე წელს 2018-ში 3 ჰესის შესვლა ექსპლუატაციაში დაგეგმილი. საუბარია კასლეთი ჰესი 2-ზე, რომელიც ნოემბერში უნდა გაიხსნას და კასლეთი ჰესის დადგმული სიმძლავრე 8 მეგავატს აღემატება და სავარაუდო წლიური გამომუშავება 45 მილიონ კილოვატ-საათს აჭარბებს. ჰეს კომპანია ჰიდროლეა აშენებს. ენერგეტიკული ბალანსის მიხედვით ნოემბერში ასევე შევა ექსპლუატაციაში ჰე2 ჰესიც. ჰესის მშენებლობას კომპანია
სეხნია. ჰეური ჰესი ახორციელებს პროექტის საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით 1,400,000 ლარია. ჰესი რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონში მდინარე ჰეორზე შენდება და მისი დადგმული სიმძლავრე დაახლოებით 1,3 მეგავატი იქნება, ხოლო წლიური გამომუშავება იქნება ასევე 6 ნახევარი. მიმდინარე წელსვე იგეგმება ჰადორი 3-ის ექსპლუატაციაში გაშვება და ჰესი პანკისის ხეობაში მდინარე ალაზანზე შენდება, არაჩვეულებრივ პანკისის ხეობაში. მისი დადგმული სიმძლავრე იქნება თითქმის 5 ნახევარი მეგავატი, საშუალო წლიური გამომუშავება 27 მილიონი კილოვატ-საათი. ამასთან საქართველოში მშენებლობისა და ლიცენზირების ეტაპზე დაახლოებით 20-მდე ჰესია. ეთყობა ბევრი მომივიდა, რადგან უკვე ამომინათა სუფლიორზე სახელმა ლაპომ. ეს კი იმის ნიშანია, რომ ჩვენ სულ მალე დაიაგერ უკვე ანა ლაპიაშვილი შემოგვიერთება. მივესალმები მაყურებელს და დილა მშვიდობის გიორგი შენ ენერგეტიკაზე სულ მთლად ახალადობს მივამატებ. ახლა მთელ ამ ჩამონათვალს რამდენიმე წლიან გეგმას უახლოესი სიახლეებიც უნდა შევძინოთ. გუშინ Clean Energy Group Georgia ნამახანი ჰესის კასკადის პროექტთან დაკავშირებით ადგილობრივ მოსახლეობასთან გამართა საჯარო დისკუსია და პროექტის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. ინვესტორ კომპანიაში ამბობენ, რომ პროექტის განხორციელების პროცესში შეიქმნება 3000-მდე სამუშაო ადგილი. კვალიფიკაციის გათვალისწინებით კი პრიორიტეტი საქართველოს მოქალაქეების, განსაკუთრებით კი ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებას მიენიჭება. კომპანია თავის მხრივ პირობას დებს, რომ პროექტის განხორციელებისას გარემოსთან დაკავშირებული რისკები მინიმუმამდე იქნება დაყვანილი. თუმცა ეს არ არის ერთადერთი სიახლე. საქართველოში თანდათან სულ უფრო საინტერესო ხდება არატრადიციული ენერგიული წყაროები. სულ ახალი ამბავია, რომ უმსხვილესი თურქული ენერგეტიკული ჰოლდინგი ჩალიკ ენერჯი საქართველოში, კერძოდ კი შიდა ქართლში 50 მეგავატის სიმძლავრის ქარის ელექტროსადგურს ააშენებს. 75 მილიონი დოლარის ინვესტიციას განახორციელებს და ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია სამუშაო ვიზიტით ყოფმა ეკონომიკის მდგრადი განვითარების მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა ჩალიკ ენერჯის დამფუძნებელთან და მის ხელმძღვანელთან შეხვედრის შემდეგ პირადად მიიღო. მართალია, ინვესტორებისათვის მიუხედავად ძალიან ბევრი ცვლილებისა, რის შესახებაც ან საქმის კურსში ხარ, გულისხმობ მათ შორის სავალუტო ფონდის დათქმებსაც ფისკალურ რისკებთან დაკავშირებით ენერგეტიკის სფერო მიმზიდველობას არ გარგავს. კიდევ ერთი მიმართულება, რომელიც უახლოეს წლებში ძალიან ბევრ საინტერესო ფრანჩიზას და მნიშვნელოვან ინვესტიციებს გვპირდება, ეს გახლავთ სასტუმრო ბიზნესი. დიახ, ამჯერად უკვე აშენებული სასტუმროების მუშაობას გადავხედოთ. 2018 წლის იანვრის მონაცემებით, ჩემო ბატონო, საქართველოს მასშტაბით სამვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა 124 ლარი შეადგინა. ამ ტიპის სასტუმროებში ყველაზე მაღალი დღიური განაკვეთი დაფიქსირდა მცხეთა-მთიანეთის და სამცხე-ჯავახეთის რეგიონებში. საშუალოზე შესაბამისად 53 და 33%. PMCG Research-ის კვლევის მიხედვით, მაჩვენებლებს უმეტესწილად ბაკურიანისა და გუდაურის სასტუმროების სტანდარტული ორადგილიანი ნომრების შედარებით მაღალი ფასები განაპირობებს, ასევე საშუალოზე მაღალი ფასი ფიქსირდება სამეგრელო ზემო რეგიონში. 4 ვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა იანვარში 223 ლარი შეადგინა და საშუალოდ ყველაზე ძვირი 4 ვარსკვლავიანი სასტუმროები მცხეთა-მთიანეთის რეგიონშია 315 ლარად. ასევე აღნიშნული ტიპის საშუალოზე მაღალი ფასის მქონე განთავსების საშუალება გვხვდება კახეთში, სამცხე-ჯავახეთსა და დედაქალაქში. 5 ვარსკვლავიანი სასტუმროები თბილისის გარდა 3 რეგიონშია: აჭარა, სამცხე-ჯავახეთი და კახეთი. სასტუმროთა საშუალო დღიურმა განაკვეთმა 2018 წლის იანვრის თვეში 373 ლარი შეადგინა. იანვარში აღნიშნული ტიპის სასტუმროების ფასებში თბილისსა და რეგიონებს შორის დიდი სხვაობა ფიქსირდება. თბილისში ამ სასტუმროებში სტანდარტული ორადგილიანი ნომრის საშუალო ფასი თითქმის 650 ლარია, მაშინ როცა კახეთში 297, აჭარაში 216 ლარი, ხოლო სამცხე-ჯავახეთში 407 ლარი. მოკლედ, საოჯახო ტიპის სასტუმროების ფასები მნიშვნელოვნად ჩამოუვარდება 3, 4 და 5 ვარსკვლავიანი სასტუმროების სტანდარტულ ორადგილიანი ნომრების ფასს და იანვარში ამ ტიპის სასტუმროებში საშუალო ფასი 74 ლარი ფიქსირდება. ყველაზე მაღალი ფასი საოჯახო ტიპის სასტუმროებში, მაინც ქვემო ქართლში, სამეგრელო ზემოსვანეთში და სამცხე-ჯავახეთში ფიქსირდება, ასე რომ რეალურად ძალიან მოკლედაც რაც შემეძლო
არის ის რეალობა, რაც გვიფიქსირდება ფასებიდან გამომდინარე. საქართველოს რეგიონებთან არაფერი კავშირი არ აქვს, მაგრამ არ შემიძლია რომ ამ ამბავს ერთი არ მოვაყოლო. ჩვენ ალბათ არ გვემუქრება, მაგრამ ცუდი წყობა არ გამოდის. ტრამპ პარკ ავენიუზე გასული წლის განმავლობაში ქირის გადაუხდელობის გამო საუდის არაბეთის პრინცზე სარჩელი შეიტანეს. საქმე ეხება $1,800,000, რომელიც პენტჰაუსის დაქირავებისათვის პრინცმა უბრალოდ არ გადაიხადა. პენტჰაუსი კი ნიუ-იორკში Upper East Side-ში მდებარეობს, 6 გვერდიან საჩივარში კომპანია, რომელიც პრეზიდენტ დონალდ ტრამპის ხოლქის ქვეშ მოიაზრება, არაბეთის პრინც ფაისალ ბინ აბდულ მაჯიდ ბინ აბდულ აზიზ ალ საუდს მანჰეტენის სასამართლოში უჩივლებს. როგორც გაერკვა, პრინცმა ქირის გადახდა 2017 წლის იანვარში შეწყვიტა, არა და პენტჰაუსი 2019 წლის ივნისამდე აქვს დაქირავებული. ანუ ჯერაც დაქირავებული აქვს. გადაუხდელი თანხა კი შეადგენს, როგორც გითხარით, $1,800,000 და ტრამპ ორგანიზეიშნის ამ შეთანხმებიდან ჯერ კიდევ $3,700,000 ელოდება ქირავნობის დროის ამოწურვამდე. ანუ ეს ნაწილი მხოლოდ უკვე ნაცხოვრების გადასახდელი თანხა. აი რაც შეეხება თავად პრინცის ბიოგრაფიას, მას მოიხსენებენ როგორც ბიზნესმენს, ის ასევე იყო German Arab Association-ის ხელმძღვანელი და ასე შემდეგ. ეს ძალიან საინტერესო შეხვედრა იქნება ტრამპი პრეზიდენტის როლში, როცა ამ პრინცს შეხვდება და რომელიმე კონკრეტულ ბიზნეს გეგმაზე დაიწყებენ საუბარს. ფაისალ ბინ აბდულ მაჯიდ ბინ აბდულ აზიზ ალ საუდი, მარტივად რო ვთქვა, ფაიზალი გადამგდებია. სხვა ვერაფერს ვერ ვიტყვი და არ გინდოდეს ვალები, თუნდაც მევალე ბიზნესმენი პრინცი იყოს და გინდა ის თეთრ რაშზე ამხედრებული ნახევარი თბილისში სასტუმროს ფლობდა. ხო, მით უმეტეს ტურიზმის სფეროში, რომელიც სასტუმროების დატვირთვასაც გულისხმობს. მინდა გითხრათ, რომ დასაქმებულთა რიცხვი 2016 წლებში საკმაოდაც გაიზარდა. ბიზნეს სექტორის სტატისტიკით ზრდა 132%-იანია. ამის მიუხედავად, თუმცა მათი შრომის ანაზღაურება საშუალო მაჩვენებელზე დაბალია და 600 ლარში ადგენს. ტურიზმი ეკონომიკის ერთ-ერთი სწრაფად მზარდი სექტორია და შესაბამისად მოთხოვნაც მზარდია სამუშაო ძალაზე სასტუმროებისა და რესტორნების მხრიდან. ესეთი რამ არის ნათქვამი ქალბატონებო და ბატონებო ეკონომიკის სამინისტროს მიერ ჩატარებული შრომის ბაზრის ანალიზის დოკუმენტში. მომდევნო წლებში სასტუმროების სექტორში დაგეგმილი $200 მილიონი მეტი ინვესტიცია განხორციელდება. და ეკონომიკის სამინისტრო იმედს იტოვებს, რომ ტურისტული ინფრასტრუქტურის შემდგომი განვითარება და მომსახურების ხარისხის ამაღლების კვალდაკვალ ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების ზრდის ფონზე ეს შრომის ანაზღაურებაც გაიზრდება. ბიზნესის სექტორის მონაცემებზე დაყრდნობით კი სასტუმროებისა და რესტორნების სექტორში დასაქმებულთა ყველაზე დიდი ნაწილი მცირე ზომის საწარმოებშია დასაქმებული. რეგიონალურ ჭრილში კი უდიდესი მაინც თბილისში, აჭარასა და ზემო იმერეთში. ამის მიზეზიც გასაგებია, როგორც წინა კვლევიდან აღნიშნეთ, ყველაზე მეტი სასტუმროები ამ რეგიონში და ყველაზე ძვირადღირებული სასტუმროების შესაბამისად. აი, სხვა მიმართულებით რა ხდება? ეკონომიკის რომელი სექტორები იყო ვაკანსიების ყველაზე აქტიური გამომცხადებელი 2012-2016 წლებში? ამაზე ინფორმაცია უკვე HRG-მ გამოაქვეყნა. ეკონომიკის სამინისტროს შრომის ბაზრის ანალიზით, რომელიც ასევე HRG-ის მონაცემებს ეყრდნობა, მოთხოვნად პროფესიებს განეკუთვნება გაყიდვების სფეროს მუშაკები, ბიზნესისა და ადმინისტრაციების სფეროსთან ასოცირებული პროფესიონალები, მათ შორის გაყიდვის აგენტები და ბროკერები, კომერციული მომსახურების აგენტები, ასევე ბიზნესისა და ადმინისტრების სფეროს პროფესიონალები, ანუ ფინანსების სფეროს პროფესიონალები, ადმინისტრატორების სფეროს პროფესიონალები, გაყიდვების მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სფეროს წარმომადგენლები. სამუშაო ძალის მოთხოვნის ხვედრითი წილი პროფესიების მიხედვით კი აი ასე ნაწილდება ამავე კვლევაში. გაყიდვების სფეროს მუშაკების წილი არის 24,48%, ბიზნესის და ადმინისტრირების სფეროსთან ასოცირებული პროფესიონალების კი თითქმის 14,9%, ბიზნესისა და ადმინისტრირების სფეროს პროფესიონალების შემთხვევაში 8%-ს უახლოვდება წილობრივი მაჩვენებელი. ადმინისტრაციული და კომერციული მენეჯერების წილობრივი მაჩვენებელი 6,9%-ია, ჯანდაცვის სფეროს პროფესიონალების შემთხვევაში თითქმის 5%, წარმოებისა და სპეციალური მომსახურების მენეჯერები ასევე 5%-ს უახლოვდებიან, ინდივიდუალური მომსახურების მუშაკები კი 4,32%-ს. მომხმარებელთა მომსახურების სფეროს მუშაკების წილობრივი მაჩვენებელი არის 4,19%, ინფორმაციული და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების სფეროს პროფესიონალების რაოდენობა კი წილობრივად 3,98%, ანუ თითქმის 4%-ს შეადგენს. მოკლედ, აი ასეთი ამბებია, მათ შორის დასაქმების ბაზარზე, ყოველ შემთხვევაში ვაკანსიების მიხედვით, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ვებგვერდზე ქვეყნდება და რომელსაც
რომელსაც 2012-დან 16 წლამდე ანალიზი ჩაუტარდა სწორედ გამოცხადებული ვაკანსიების რაოდენობის მიხედვით. თუმცა ბევრ საინტერესო ამბავს გაიგებთ კიდევ საქმიანი დილის ეთერის მაყურებლები და მოდით ნახოთ დღეს ვერ იქნებიან ჩვენი სტუმრები. 21 თებერვალს საქმიანად იწყებენ ეკატერინე გაბაშვილი, ეკატერინე ჯავახიშვილი, ვასილ გედევანიშვილი, შორენა ლორთქიფანიძე, კონსტანტინე თოფურია და თინათინ ღუდუშაური. ივაჭყონიას სტუმარი არუნას მეშკაუსკასი იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. საქართველოს მოსახლეობის 12.2% საარსებო შემწეობით არსებობს. თერჯოლის მუნიციპალიტეტის სოფელ სიქთარვაში 10 ნომრიანი სასტუმრო აშენდება. ულოცავ ყველას, ჩემ თავსაც. აეროპორტების გაერთიანება ახლო მომავალში მცირე აეროპორტების განვითარების კონცეფციასაც წარმოადგენს. მე არ ვიცი რითი აპირებს გააგრძელოს ასეთი დიდებული ჰედლაინების შემდეგ ანალაპიაშვილმა, მაგრამ იმედი მაქვს და მგონია რომ მასაც აქვს საკმაოდ საინტერესო ამბები ჩვენთვის მომზადებული. კიდევ ერთხელ მივესალმოთ და წარმატებული დღე უსურვოთ ლაპო ჩვენს მაყურებელს. წარმატებულ დღეს უსურვოთ ყველას, რა თქმა უნდა, შემოსავლიანს და ბედნიერს. ბიზნესი ახლობები კი აუცილებელია იმისათვის, რომ ინფორმაციულად დავიწყოთ დღე და რამდენიმე წამში ვართ ეთერში. საქართველოს მოსახლეობის 12.2% საარსებო შემწეობით არსებობს. სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემებით იანვარში საარსებო შემწეობა 456.634 ადამიანმა მიიღო, სულ 132.16 ოჯახმა, რომლებიც დახმარების სახით ჯამში 21.1 მილიონი ლარის გადარიცხვით დაფიქსირდნენ. თბილისის შემდეგ კი ყველაზე მეტ დახმარებას იმერეთის და კახეთის მოსახლეობა საჭიროებს. აღსანიშნავია ისიც, რომ ქვეყანაში იანვრის მდგომარეობით კიდევ 42.735 ადამიანია, რომელთა ოჯახების სარეგისტრაციო ქულაც არ აღემატება 57.000, თუმცა მათ შემწეობა არ მიუღიათ, მათ ნაწილს 12.122-თან შემწეობის დანიშნვის პროცედურა მიმდინარეობს, მომდევნო თვეებიდან დაინიშნება შემწეობა კიდევ 10.189 პირს. საქართველოში რძის და ხორცის წარმოება შემცირებულია. საქმეთის ინფორმაციით 2017 წლის მეოთხე კვარტალში რძის წარმოებამ 76.600.000 ლიტრი შეადგინა, რაც წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით არის 6.8% ნაკლები. ხორცის წარმოებამ 19.300 ტონა შეადგინა, რაც 2016 წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 6.3% ნაკლებია. ზრდის ტენდენცია აქვს კვერცხის წარმოებას, სულ 146 მილიონამდე ცალი იყო წარმოებული, წლიური ზრდა კი თითქმის 7%-იანია. ქართულ ბაზარზე უახლოეს მომავალში ახალი ინოვაციური სტარტაპი სახელწოდებით Book Air გამოჩნდება. Book Air მობილური აპლიკაცია, რომელიც გაფართოებულ რეალობაზეა დაფუძნებული, მის მომხმარებლებს კი ბავშვის გასაფერადებლების და წიგნში მოცემული მასალების 3D ფორმატში ვიზუალიზაციის საშუალება იქნებათ. Book-ი არის ინოვაციური მობილური აპლიკაცია დაფუძნებული augmented reality-ზე, ეგრეთ წოდებულ გაფართოებულ რეალობაზე, რომელიც გულისხმობს წიგნში მოცემული მასალის ვიზუალიზაციას მობილური ტელეფონის გამოყენებით. რაც დაეხმარება ნებისმიერ სკოლის მოსწავლეს თუ წიგნით დაინტერესებულ ადამიანს დაინახოს ვიზუალიზაცია ტელეფონის ეკრანზე და გაიგოს თუ რა არის წიგნში მოცემული უშუალოდ. ჩვენი პროექტი დაიწყო 2017 წლის აპრილში და პროტოტიპი დავამზადეთ უშუალოდ ზაფხულში 2017 წლის. მას შემდეგ ჩვენ ავიღეთ გრანტი 200 ევროს ოდენობით და ვცდილობთ რომ გამოვიტანოთ ჩვენი პროექტი. ეს იქნება სპასო გასაფერადებელის და წიგნების ვიზუალიზაცია და პატარა ბავშვების და მოსწავლეებს შეიძლებათ რომ დაინახოს სხვადასხვა ანიმაციები თუ ვიზუალური 3D განზომილებები მათი საყვარელი პერსონაჟების.
მერიაზე ლაპარაკი შესავალშივე დავიწყოთ და როგორც დაგვირდით, კიდევ ერთი სიახლე გვაქვს თქვენთვის შემონახული, რომელიც რამდენიმე კვირის წინ დაანონსდა და გუშინ კონკრეტული თარიღიც ითქვა. ნინი ლონგურაშვილი უფრო დეტალურად გვეტყვის ყველა იმ ქუჩას და ადგილს, სადაც სახლის სადარბაზოდან გამოსულებს სამარშრუტო ტაქსის გაჩერებას, ასე მარტივად ვეღარ მოახერხებთ და კონკრეტულ წესებს მოგვიწევს, რომ დავემორჩილოთ ნინი დილამშვიდების. დილამშვიდების არანა მიროსამების საქმიანი დილის მაყურებელსაც ზუსტად ერთი კვირა გვაქვს ჯერ კიდევ იმისთვის, რომ ხელის ერთი გაქნევით დანიშნულების ადგილამდე მაქსიმალურად ახლოს მოვითხოვოთ მიკროავტობუსის გაჩერება. რადგან უკვე 1 მარტიდან მიკროავტობუსების გაჩერებას მხოლოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოსაცდელებთან შევძლებთ. ეს კი ნიშნავს იმას, რომ შედარებით მეტი მანძილის ფეხით გავლა მოგვიწევს და ჩვევები უნდა შევიცვალოთ. ნაგავი საღამოს 10 საათამდე ურნაში უნდა მოვათავსოთ და საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობისათვის გაჩერებით უნდა ვისარგებლოთ. ინიციატივები, რომელსაც მერია დაახლოებით ერთ კვირაში ამოქმედებს, როგორც თავად განმარტავენ, ერთ-ერთი კომპონენტია გადატვირთული ცენტრალური ქუჩების ავტოტრანსპორტის ნაკადებისგან განსატვირთად. საცობები თუ შემცირდა, ჰაერიც შედარებით ნაკლებად დაბინძურდება, ცოტა ფეხით გავლაც არ გვაწყენს და ადაპტაციისათვის თბილი სეზონით სულ მალე სიძვის დისკომფორტს გააქრობს. და მაინც თბილისის რომელი უბნებით და ქუჩებით იწყება სიახლეებთან შეგუება, ამაში უკეთ გასარკვევად ჩვენმა გრაფიკოსმა ნიკაშელიამ სპეციალურად თქვენთვის ვიდეო გრაფიკა მოამზადა, სადაც ნაცვლად ჩანს ის 14 ქუჩა თუ გამზირი, სადაც ეგრეთ წოდებული ყვითელი სამარშრუტო ტაქსები მხოლოდ გაჩერებებზე გაჩერდება. თქვენ კი ყურადღებით დააკვირდით, მოისმინეთ და დაიმახსოვრეთ. ბოლოს და ბოლოს დილით სამსახურში წასასვლელად ქუჩაში გასულებს რომელიმე მძღოლზე გული რომ არ მოგივიდეთ და თუ იგნორირებას მარტივად გადაიტანთ, უბრალოდ სამსახურში რომ არ დაგაგვიანთით. 1 მარტიდან მიკროავტობუსები გაჩერდებიან შემდეგ ქუჩებსა და გამზირებზე. ვაჟა-ფშაველას გამზირზე, შოთა რუსთაველის გამზირზე, ალექსანდრე ყაზბეგის გამზირზე, დავით აღმაშენებლის გამზირზე, ილია ჭავჭავაძის გამზირზე, მარშალ გელოვანის გამზირზე, მერაბ კოსტავას გამზირზე, პეტრე მელიქიშვილის გამზირზე, ვახტანგ გორგასლის გამზირზე, ჟიული შარტავას ქუჩაზე, პეკინის გამზირზე, ჯორჯ ბუშის ქუჩაზე, ასევე დავით აღმაშენებლის ხეივანსა და კახეთის გზატკეცილზე. ჯამში დაახლოებით 249 საზოგადოებრივ მოსაცდელზე არის საუბარი. კონკრეტ ინფორმაცია კარგად უნდა დავემახსოვროთ და კიდევ გვაქვს რამდენიმე სიახლე თქვენთვის. საწარმოო საქართველოში პროგრამის ფარგლებში კიდევ ერთი სასტუმრო გაიხსნება. პროექტს კომპანია ტაბაკინია განახორციელებს. საუბარია თერჯოლის მუნიციპალიტეტის სოფელ სიქთარვაში 10 ნომრიანი სასტუმროს აშენებაზე. მშენებლობა ჯამში 3 ჰექტარ ტერიტორიას მოიცავს. სასტუმროში კი განთავსებული იქნება ქართული ტრადიციული კერძების რესტორანი, საუნა და ზამთრის ბაღი. ამას გარდა კომპლექსში სხვადასხვა გასართობი სივრცეებიც უნდა მოეწყოს. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის გაფართოების მიზნით საქართველოს მთავრობა 50 მილიონი ლარის ინვესტირებას გეგმავს. შედეგად აეროპორტის გამტარუნარიანობა 3-ჯერ გაიზრდება და პიკურ საათებში ერთდროულად 1000 მგზავრს მოემსახურება. BMG-ს და საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელმა განაცხადა ეს ინფორმაცია. ქუთაისის აეროპორტი 2017 წელს 400,000-ზე მეტ მგზავრს მოემსახურა. ქუთაისში შარსან საკმაოდ დიდი ზრდა გქონდა, შესაბამისად ვაფართოვებთ აეროპორტს, ეს იქნება მთლიანად აეროპორტს გაფართოება და ხოლმე 3-ჯერ ვაფართოვებთ და შევძლებთ ერთდროულად 1000 მგზავრის მომსახურებას. ემსახურებოდა დაახლოებით წესით 300, მაგრამ ემსახურებოდით ბევრად უფრო მეტს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ავიაკომპანიას ერთ კონკრეტულ სლოტზე უნდა ფრენა და პიკური საათის დატვირთვა არის მნიშვნელოვანი თორემ არის შემთხვევები, როდესაც ცარიელი აეროპორტი, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ პიკურ დროს, რომელიც არის მნიშვნელოვანი ავიაკომპანიისთვის შევძლოთ მათი მოთხოვნის დაკმაყოფილება. აეროპორტების გაერთიანება ახლო მომავალში მცირე აეროპორტების განვითარების კონცეფციასაც წარადგენს, როგორც აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელი განმარტავს, განიხილება როგორც მცირე აეროპორტების, ისე აეროდრომების განვითარებაც. ჩვენ დავასრულეთ ამბროლაურის აეროპორტის მშენებლობა, საკმაოდ წარმატებულად მუშაობს ეს აეროპორტი. ამ ეტაპზე გვაქვს ჩამონათვალი აეროპორტების, რომელზეც ვცდილობთ, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მივიღოთ, რომ საბოლოო ჯამში შევქმნათ ის აეროპორტების ბადე, რომელიც ამ ეტაპზე და მომავალში საკმარისი იქნება საქართველოსთვის, ეს იქნება როგორც აეროპორტები, ისე ვერტედრომები. აქედან გამომდინარე, რომ ვფიქრობთ, რომ უახლოეს მომავალში უკვე შევძლებთ ამ სრული გეგმის წარმოდგენას.
საქართველოს ეროვნული ბანკის წინასწარი მონაცემებით 2018 წლის იანვარში საქართველოს ბაზარზე მიმოქცევაში სულ 8,719,886 საკრედიტო და სადებეტო ბარათი იყო. სების სტატისტიკის მიხედვით იანვარში საგადახდო საკრედიტო ბარათების რაოდენობა 1,491,396 ერთეული შეადგინა. საგადახდო სადებეტო ბარათების რაოდენობა კი 7,238,490 ერთეული იყო. რაც შეეხება წინა წლის ამავე პერიოდს 2017 წლის იანვარში ბაზარზე იყო 760,580 საკრედიტო ბარათი და 8,456,651 სადებეტო ბარათი. სულ ჯამში 9,217,231. და სანამ უკვე სავალუტო მიმოხილვაზე გადავალთ, შესავალი ფაქტობრივად დაწყებულია. ვენესუელამ კრიპტოვალუტა ელ პეტრო გამოუშვა ახალი ციფრული ვალუტის ლოგოტიპი, რუსული რუბლის სიმბოლოს გავს. ქვეყნის მთავრობა ამ გზით შეერთებული შტატების მიერ დაწესებული ეკონომიკური სანქციებიდან თავის არიდებასაც გეგმავს. არსებული გეგმით სულ 100 მილიონი მონეტის გამოშვებაა დაგეგმილი. ელ პეტროს ღირებულება ნავთობის ფასია მიბმული, საწყისი ფასი კი $60. სავარაუდოდ ფასი ნავთობის ღირებულების ცვლილების შესაბამისად შეიცვლება. პირველ ვაჭრობაზე კი 34 მილიონი ნახევარი ელ პეტრო განთავსდა. შესავალიც გავაკეთეთ. ნახლა შეგვიძლია გავიგოთ უკვე რა ხდება სავალუტო ბაზარზე. ამას გიორგი გაგვაცნობს. ვენესუელას სავალუტო კურსები და ინფლაცია შორს ჩვენგან ჯვარი აკავრობას. ხუშინდელი ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად დოლარი გამყარდა და 2 ლარად და 47 თეთრად ფასობს, ცვლილება თითქმის 1.5 იყო ეხდემურ და სამაგიეროდ გაუფასურდა ევრო, რომლის შესაძენადაც 3 ლარი და 5 თეთრი დაგჭირდება, თურქული ლირა დღეს 65 თეთრი ღირს და ფუნტ სტერლინგი კი კვლავ 3 ლარი და 46 თეთრია. მსოფლიო ბანკი 2020 წლამდე საქართველოში საშუალოდ 5%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს, ანუ წლებზე გადანაწილებული. ამასთან ბანკის პროგნოზით წლის ბოლომდე ინფლაცია ეროვნული ბანკის სამიზნე 3%-იან მაჩვენებელს დაუბრუნდება, ხოლო მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი კი 2020 წლისთვის 9%-ამდე შემცირდება. 2018-ში, ანუ მიმდინარე წელს, ბანკი საქართველოს ეკონომიკისთვის 4.3%-იან ზრდას იმეტებს, მომდევნო წელს 4.6%-იან, 2020-ში კი 5%-ით გაიზრდებითო. ანუ თქვენი ეკონომიკაო. მოსალოდნელია ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაც და თუ კი წლევანდელი წლის პროგნოზი 4,373 შეადგენს, მომდევნო წლისთვის ის 4,671-მდე გაიზრდება, ხოლო 2020-თვის კი 4,980. მოკლედ, მსოფლიო ბანკში ასევე აღნიშნავენ, რომ ამ დროისთვის, ანუ 2020 წლისთვის ფისკალური დეფიციტი შემცირდება, იზრდება კაპიტალური ხარჯები. ამის მიღწევა რეალურად მოხდება ხელფასებისა და ადმინისტრაციული ხარჯების ზრდის შეზღუდვით, რომლებიც ბოლო 4-5 წლის განმავლობაში სტაბილურად იზრდებოდა. და ნურავინ უღარ უარყოფს, რომ ის იზრდებოდა ხელფასები. სუბსიდიების და სოციალური პროგრამების უკეთესად განსაზღვრით. ამასთან რისკებს შორის სახელდება ლარის გაუფასურება, რეგიონის ევროკავშირის ქვეყნებში სუსტი ეკონომიკური მდგომარეობა, სახელმწიფოს მხრიდან ახალი ფისკალური ვალდებულებების აღების შეზღუდვასთან დაკავშირებული ქმედებების პოტენციური შეფერხება. შეფერხება რასთან დაკავშირებითაც არ გვექნება, ეს ამინდის პროგნოზია. მას სულ მალე ანა ლაპიაშვილი წარმოიდგება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კი ამინდი საქართველოში კვლავ ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც. დასავლეთ საქართველოში კი უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და აღმოსავლეთში ზოგან მაინც იქნება მცირე ნალექი თან ნისლით. დასავლეთ საქართველოში იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ძლიერი ქარიც. სოხუმში 15 გრადუსი დაფიქსირდება და ბათუმში 13 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა.
კობულეთში მხოლოდ 12 გრადუსია ნავარაუდევი, ფოთში 1 გრადუსით მეტი, 13 გრადუსი. ქუთაისში 17 გრადუსი იქნება დღეს განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა და ზუგდიდში 16, ოზურგეთში დღეს განმავლობაში ყველაზე მაღალი ტემპერატურა იქნება 15 გრადუსი და ონში 12 გრადუსი. გორში 11 გრადუსი მიაღწევს, ცხინვალში მხოლოდ 10 გრადუსია ნავარაუდევი, მარნეულში კი 9, თან ნალექით და ნისლით. რუსთავში შესაძლოა ასევე იყოს მცირე ნალექი და ნისლი და აქაც 9 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ახალციხეში კი 12 გრადუსი. ბორჯომში ანალოგიურად 12 გრადუსია მოსალოდნელი, ბაკურიანში 9, ახალქალაქში კი 7. სტეფანწმინდაში დღის განმავლობაში შესაძლოა იყოს მცირე თოვლ-წყალები, თან ნისლი და 5 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში ასევე მცირე ნალექი და ნისლია მოსალოდნელი და 7 გრადუსი. ასევე თბილისს რაც შეეხება, ღრუბლიანი ამინდი გველოდება დედაქალაქში, მცირე ნალექით და ნისლით. იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ტემპერატურა მაქსიმუმ იქნება 9 გრადუსი. მადლობა ანას, ჩვენ გავიდეთ კი საინტერესო არც თუ ისე მოკლე და მინდა რომ ის მაქსიმალურად დიდი იყოს, კომპაქტური და თქვენთვისაც საინტერესო, რადგან ამის გარეშე TV პირველის არსებობა წარმოუდგენელია. მეტი შემოსავლები BMG-ს, მეტი რეკლამა და შემოსავლები TV პირველს. ჩვენ გავდივართ რეკლამაზე და სულ მალე უკვე ვიწყებთ მასპინძლობას ძალიან საინტერესო სტუმრიანობით. ფებრუარის ბაკურიანმა პირველ საერთაშორისო სათხილამურო ტურნირს უმასპინძლა, რომელიც საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის ეგიდით გაიმართა. ეს ჯერ პირველი ნაბიჯია იმისთვის, რომ 2023 წელს საქართველოში ფრისტაილის ჩემპიონატი ჩატარდეს. აი, რაც შეეხება უკვე ჩატარებულ შეჯიბრს, რომლის დროსაც მოთხილამურების კიკროსი ტრასაზე 4 სპორტსმენი ერთდროულად დაახლოებით კილომეტრიანი სხვადასხვა დაბრკოლებებით მომზადებულ გზაზე მაქსიმალურად მოკლე დროში დაფარვას ცდილობდნენ 2023 წლისათვის მსოფლიო ჩემპიონატის სამზადისზე. მის შეჯიბრზე, დეტალებზე და ჯამში 25 მოთხილამურეზე, რომელმაც მონაწილეობა მიიღო ამ შეჯიბრში, ჩვენი სტუმრები უფრო მეტ დეტალს გაგვაცნობენ. ეკატერინე გაბაშვილი. არ გამოვა, ეგ ამბავი. აი, ეხლა მოისმინეთ ყურადღებით რა ხდება ჩვენთან სტუდიაში. ეკატერინობა ნამდვილი, ეკატერინე ნახეთ გაბაშვილი. იგი გახლავთ საქართველოს სათხილამურო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი და ეკატერინე ჯავახიშვილი, გაბაშვილი, ჯავახიშვილი და ორთავე ეკატერინეა. სილქნეთის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ. მე მივესალმები მათ სტუდიაში დილა მშვიდობით. ეკა. თქვენ ადგილას შუაში ჩავждებოდი და სულოს ჩავდიქრე. მე ესეთ მაგას ვიზავთ ეთერის შემდეგ, მაგრამ ჩემი პირველი კითხვაა, რომ რამდენი წელია თქვენ ჯგუფი ამ თემას მოათრევს? მოათრევს იმისთვის, რომ გახდეს ერთ-ერთი ყველაზე წარმომადგენლობითი თვითონ საქართველო. მე ვიცი, რომ ეს 2 ათეულზე მეტი წელია, რომელიც პირდაპირ კავშირში არის მათ შორის Silk Road ჯგუფის დამფუძნებელთანაც. და მოვიდა უკვე იქამდე, რომ ბოლო წლებია თუ არ ვწდები გამოიღვიძა მთავრობამაც და შემოგეხიდათ მათ შორის პარტნიორადაც. ბოლო 10 წელია, რაც მე ამ საქმეში ჩავერთე, ახალი ადმინისტრაციული ფორმით, რასაც ქვია ახალი სტრუქტურა, ფედერაციის სახის მიცემა და საქართველოს ჩემპიონატების ჩატარება. ჩვენი ჯგუფი ამ საქმეს არ მოათრევს, 2 ათეული წელია ძალიან დიდი სიამოვნებით აკეთებს. ეს არის ერთ-ერთი მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ფიქრობთ სახელმწიფოც იმიტომ ჩაერთო, რომ საბოლოო ჯამში ქვეყნისთვის მნიშვნელოვან მომნელამდე მივდივართ. თუ დაიწყო ყველაფერი უანგარო სიყვარულით და სპორტის მიმართ თავდადებით და სხვათა შორის ყველა მოთხილამურე სულ პირველ დღესაც რომ დადგეს და ერთი დღე ისრიალოს, თუ მას თხილამურზე სრიალი უყვარდება ბოლომდე და ყოველთვის მიდის განვითარებისკენ, ყოველთვის მიდის საუკეთესო წერტილამდე. ზუსტად ეს შემთხვევა, იცით, ყველაფერი არის კავშირში ნამდვილად. ზუსტად ის შემთხვევა, როდესაც ადამიანი, რომელმაც 10 წლეულია სათხილამურო სპორტს გვერდით უდგას და ეს იქნება ფინანსურად თუ სხვადასხვა ხელშეწყობით თავის კომპანიების მხრიდან, ეს იყო თავის დროზე Silk Road-ის, შემდეგ მეორე 10 წლეული გადაიბარა Silk-net-მა სათხილამურო ფედერაციის მოვლა. გიორგი რამიშვილი თავის დროზე იყო მოთხილამურე. ზუსტად ეს ბავშვობაში ჩანერგილი სიყვარულია, რომელიც არასოდეს არ უფიქრია, რომ ეს არის მოთრეული და მან უნდა გაუძლოს.
ერთის გამოკლებით ნახე კვილებით თუ სხვა საშუალებებით მართლა მოთრეული თემა რომ ის გადადებულიყო ეს სიყვარული ყველაზე გიორგი რამიშვილმა მოახერხა მთელი ამ წლების განმავლობაში ამ ყველაფრის შენარჩუნებით. რომ არ ყოფილიყო წლების განმავლობაში არ ყოფილიყო სახელმწიფოს მხრიდან მე არ ვამბობ ბოლო წლები, მაგრამ ამ ყველაფერში ის ასწილობს. ის ცდილობს რომ გადადოს ეს სიყვარული და წლების განმავლობაში მას ეს არ გამოსდიოდა, იმიტომ რომ არ ყავდა ადეკვატური მსმენელი და ბენეფიციარი. დღეს შედარებით სიტუაცია არის, თქვენ ჯგუფმა ეს მოახერხა. გიორგიმ ეს მოახერხა, მაგრამ დღეს სხვა ეტაპზე ვართ უკვე. ეს ქართული გენია. ანუ ჩვენ არ გვიყვარს გრძელვადაში საქმისთვის შეხედვა, ჩვენ გვიყვარს დღეს და ხვალ. ეს ის შემთხვევა აღმოჩნდა, როდესაც გიორგის არც ერთი წამით არ შეშინებია გრძელვადაში საქმის არ მიტოვება და გაკეთება და ძალიან ბუნებრივია, რომ ბატონი გოგი თოფაძე იყო თავიდან საბჭოთა სივრცეში, როდესაც ახლად დაწყებული სპორტი აღმოჩნდა ქართული სათხილამურო სპორტი და ამ ახლად დაწყებული 20 წლიანი ისტორია ძალიან ახალია. და ანუ შეიძლება 20 წელი არ არის ბევრი არ არის ბევრი არ არის ჩვენ გვაქვს მემკვიდრეობა კობაწაკაციდან მოყოლებული და ჩვენ ძალიან ბევრი კარგი სვანი სპორტსმენი ყავდა მაგრამ ეს იყო საბჭოთა კავშირის დროს ჩვენ საბჭოთა კავშირის მერე დავიწყეთ ყველაფერი თავიდან სწორედ ამ დაფინანსებული ეს ვამბობ დიქციაზე თელი არა გეტყვი არაფერს აზრი არა ეხლა უყურებ ამ კადრებს ვცდილობდით სანამ შენ საუბრობდით დავკვირვებოდით რომ ამ 80 წელმა შეიძლება მართლა ძალიან სწრაფად გაიარა და ამ სიყვარულის ჩანერგვამ და ამ ცდელობამ რომ ეს ყოფილიყო რაოდენობას მოწამლული ადამიანების და თაობებიც რეალურად შეიცვალა კობაწაკაძე ისტორიიდან გამომდინარე რჩება რეალურად ერთ-ერთ ყველაზე დიდ ქართველ ასე ვთქვათ ზამთრის სახეობის წარმომადგენლად მაგრამ დღეს თქვენ სხვა რეალობა და კი ბატონო, აი სწორედ მაგას ვამბობდი, როდესაც აზრი გამიწყდა, რომ სახელმწიფო მაშინ პირველ წლებში ნაკლებად იყო 100% ჩართული, 100%-იანი კერძო სექტორის დაფინანსებით იყო. შემდეგ უკვე ამ დაუღალავი შრომით სახელმწიფო ნელ-ნელა ერთვება სპორტში და უკვე საბოლოო ჯამში მივდივართ იქამდე, რომ თანამშრომლობით ზუსტად ერთნაირი ძალისხმევით ხდება ამ სპორტის მოვლა. ის ფაქტი, რომ 2017 წელს სენტ-მორისის მსოფლიო ჩემპიონატზე ქართული დელეგაცია პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილის თაოსნობით იმყოფებოდა მსოფლიო ჩემპიონატზე, იქ სადაც ქართული სპორტსმენები გამოდიოდნენ შეჯიბრებებზე და მათთვის ძალიან სტიმული იყო ზოგადად საქართველოს დელეგაციის იქ ყოფნა. ასევე ქართული დღეების მოწყობა, სათხილამურო ფედერაციის და სახელმწიფოს ესეთი თანამშრომლობა. სწორედ იქ მოხდა პირველი შეხვედრები ისეთ ავტორიტეტულ ადამიანებთან სათხილამურო სპორტში, როგორებიც არიან ჟან-ფრანკო კასპერი და ტომას ბახი, ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე გახლავთ ბახი და კასპერი არის საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის FIS-ის პრეზიდენტი. სწორედ იქ გამოჩნდა საქართველოს როგორც საინტერესო მათთვის ქვეყანა ზუსტად იმ სოფლიო ჩემპიონატზე გაჩნდა იდეა რომ ეს ახალი ქვეყანა რომელიც ამდენს აკეთებს კურორტების განვითარებისთვის ხო არ შეიძლება იყოს მომხიბვლელი ისეთი საერთაშორისო შეჯიბრებებისთვის და საბოლოო ჯამში სოფლიო ჩემპიონატისთვის იქნება ეს თუ ოლიმპიადის ჩასატარებლად მე გარწმუნებთ რომ ძალიან დიდი ინტერესია საქართველოს მიმართ ჩვენ გვყავს უცხოელი ვიცე-პრეზიდენტი ფედერაციაში ეს გახლავთ პატრიკ ლანგი რომელიც აბსოლუტური ენთუზიასტია და 3 წლის წინ ჩაერთო ჩვენთან ერთად სათხილამურო საქართველოს გარეკლამებაში ასე ვთქვათ ქვეყნის გარეთ და ზუსტად პატრიკმა წარადგინა ერთ-ერთ კონფერენციაზე საქართველოს როგორც შესაძლო ვარიანტი კანდიდატი მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარების და ჩვენმა სახელმწიფომ ამაზე გამოთქვა მზაობა როდესაც პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი 15 თებერვლის მთავრობის სხდომას არ ვიცი იწყებს თუ აგრძელებს თემით რომ საქართველო არის მთიანი ქვეყანა და ჩვენ ეს უნდა გამოვიყენოთ და ზამთრი სპორტები ჩვენთვის პრიორიტეტულია იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანას აქვს დიდი რესურსი რომ ამ ხრივ იყოს განვითარებული მე მგონი რომ ეს ძალიან დიდი საქმეა და ის 20 წელი შრომა სიყვარულით დაწყებული უანგაროდ დაწყებული დღეს რომ აქამდეა მოსული არ არის 20 წელი ბევრი დრო
კიდევ 20 წელიწადში ბევრად ჭალები უფრო უნდა წინ შემოვიღოთ მოთხრეულთან დაკავშირებით სატელევიზიო. კატო. სილქნეთის ჩართულობა და სილქნეთი და გიორგი რამიშვილი სინონიმებია ბევრისთვის. ეხლა უფრო აქტუალური სულ რაღაცა ერთ თვეში გახდება, არც კი უფრო ადრე. მე დაახლოებით 3 კვირაში ველი საბოლოო ვალიდაციას კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიისგან ჯეოსელის кейსთან დაკავშირებით ამ ძალიან საინტერესო თემაზე, რაც ქვია ჯეოსელის მხრიდან სილქნეთის შეძენა. ამაზე სხვა დროს და მოგვიანებით ცოტა თუ მოვასწარი დროში, მანამდე მითხარი მეტი სილქნეთის ჩართულობაზე. ეს არის სილქნეთის პორტფელის სილქნეთის მარკეტინგს ვერ ვიტყოდი. მისი განუყოფელი ნაწილია. რადგან ჯეოსელი ვახსენეთ. მაინც, ხო? ორი სიტყვით შევეხები. გიორგი რამიშვილმა ჩვენმა დამფუძნებელმა უკვე ისაუბრა დეტალურად პრესკონფერენციაზე, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ეს იქნება გარიგება, რომელიც ძალიან პოზიტიურად აისახება როგორც სილქნეთზე, ისე ჯეოსელზე და რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი დადებითი სიახლე იქნება ჩვენი აბონენტებისთვის, ჯეოსელის აბონენტებისთვის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს გარიგება გვაძლევს საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტი ინოვაცია და კიდევ მეტი კომფორტი შევთავაზოთ მომხმარებლებს და ჯეოსელი და პოზრა იყო ჯეოსელის და სილქნეთის open relations თუ რაღაცა, ხო? საოცარი სტატუსი. ეს open relationship. ეს არის პირდაპირ გზავნილი, რაც ახლა კომპანია სილქნეთმა ჯეოსელის მიმართ გააკეთა, დარწმუნებული ვარ. ჩვენი მეგობრები ჯეოსელიდან უყურებდნენ ამ ყველაფერს და მიიღეს გზავნილი. მართლაც ასეა, ეს ძალიან საინტერესო სინთეზი გამოვა და ველით ამის ყველაფრის დასტურს და იმედია CNBC-ის სატელევიზიო სტუდიების შემდეგ გვექნება პატივი გიორგი რამიშვილს ამ სტუდიაშიც უმასპინძლოთ. კარგი, დაუბრუნდეთ ხილამურს. ჩვენს თანამშრომლობას დაარსების დღიდან, სილქნეთის დაარსების დღიდან ვართ სამთო სათხილამურო ფედერაციის გენერალური სპონსორები. რეალურად რამდენიმე მიზანი გვაერთიანებს, გვინდა რომ ზოგადად სამთო სათხილამურო სპორტს და ჯანსაღ ცხოვრებას პოპულარიზაცია გაუწიოთ ახალგაზრდებში. კიდევ უკეთესი პირობები შევუქმნათ ჩვენ სპორტსმენებს, რომლებსაც აქვთ უკვე პროგრესი, მაგრამ გაუმჯობესების საშუალება არის და რაც მთავარია, რა თქმა უნდა, არის ის, რომ ქვეყანა საქართველო არის მთიანი, გვაქვს ძალიან ბევრი სამთო სათხილამურო კურორტები, დიდი რესურსი, პოტენციალი და აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი აისახება ქვეყანაზე და ქვეყნის ეკონომიკაზე და გვიხარია რომ ამ ყველაფერში ჩვენი წვლილიც იქნება. მოდი ცოტა შეჯიბრზოთ დავბრუნდეთ და დავბრუნდეთ აუცილებლად. 20-ია? ჩვენ მეც ვცდილობთ რომ კონტექსტშიც ძალიან ისე ვიყოთ ეკონომიკაზე. 25 სპორტსმენი სადაც 4 იყო მხოლოდ ქართული. დანარჩენები მსოფლიოს სხვა ქვეყნიდან იღებდნენ მონაწილეობას ამ შეჯიბრში. როგორ ჩაიარა შეჯიბრმა, შედეგები პრინციპში გავიგეთ, მაგრამ მაინც ის საორგანიზაციო საკითხები, რომელიც ამას წინ უძღოდა და თავად შეჯიბრის დღე. რა პროგრესი გვაქვს ამ დროის განმავლობაში და როგორი იყო შედეგები? 8 ქვეყნიდან წარმატებული ამ სპორტში წარმატებული ქვეყნებიდან იმყოფებოდნენ სპორტსმენები, რომლებმაც მოწვევა დიდი სიხარულით მიიღეს და ჩამოვიდნენ. ჩვენ ძალიან ვღელავდით ერთიანი თვენახევრიანი წინასამუშაოები უძღოდა ამ შეჯიბრის ორგანიზებას. თვითონ ტრასის მომზადებას, რომელიც ხელოვნური დაბრკოლებებით იყო შექმნილი, დაჭირდა უცხოელი სპეციალისტების თანამონაწილეობა. ავსტრიიდან, საფრანგეთიდან იმყოფებოდნენ, შეიპერი იყო საფრანგეთიდან. ერთი კვირის განმავლობაში მზადდებოდა ტრასა. ბაკურიანის რელიეფი, როგორც მოგვიანებით ჩვენი სტუმრები აღნიშნავდნენ, არის საუკეთესო, ზუსტად ის მონაკვეთი სკიკროსისთვის, სადაც გაკეთდა და როგორ გითხრათ, ორგანიზების თვალსაზრისითაც ჩვენ ამ 10 წლის განმავლობაში საქართველოს ჩემპიონატებს რეგულარულად სეზონზე 6-ჯერ, 5-ჯერ ეტაპებად ვაწყობთ, ქვია საქართველოს თასის გათამაშების ეტაპები და ჩვენი რესურსით ამ წლების განმავლობაში გვაქვს ისეთი პრაქტიკა და ისეთი შრომის უნარიანობა გამომუშავებული, რომ არ იყო ჩვენთვის ბევრი რამე ახალი. თუმცა ის რაც ჩვენ თვითონ მოგვიფიქრებია და ჩვენ თვითონ მივსულვართ რაღაცამდე, უფრო გაგვიმყარდა ამ შემთხვევაში უცხოელ კოლეგებთან ერთად მუშაობისას და ძალიან კარგი სინთეზი გამოვიდა სანამ დელეგაცია
დიპლომატი FIS-დან ბატონი რაინალდი დაწერს თავის დასკვნას 16-17 თებერვლის შესახებ ესეთ პირად და ზეპირ საუბრებში ჩვენ სრიამაყის საფუძველიც კი გქონდა ისეთი კარგი დამოკიდებულება იყო რაც თავარია სპორტსმენები იყვნენ ძალიან კმაყოფილები და გამოთქვამდნენ იმედს რომ ჩვენ მომავალ წელსაც ჩამოვალთ აუცილებელია რომ მომავალ წელს ჩამოვიდნენ აუცილებელია რომ ჩვენ ყოველ წელს თუ შესაძლებელი იქნება წელიწადში ორჯერაც ყოველთვის ჩავატაროთ FIS-ის ეგიდით მსგავსი შეჯიბრებები ეს იქნება სამთო სათხილამურო სპორტში თუ ფრისტაილის სახეობებში იმიტომ რომ სწორედ ეს ჩატარებული შეჯიბრებები ჩვენ მეგვიყვანს მსოფლიო ჩემპიონატამდე და ოლიმპიადის ჩატარებამდე ყოველწლიური ჩემპიონატი თავისთავად მნიშვნელოვანია საინტერესო მით უმეტეს იმ გამოცდილებით როდესაც ახალს სწავლობთ მათ შორის ტრასების მოწყობასთან დაკავშირებით მაგრამ 2023 წლისათვის განაცხადი რომ არსებობს კარგია მხარდაჭერა რომ არსებობს ესეც კარგია ჩვენ აპლიკანტები ვართ ჩვენ ჯერ კანდიდატებიც არა ვართ 31 მარტს არის დედლაინი როდესაც ქვეყნებმა უნდა შეიტანონ განაცხადი 31 მარტისთვის გაირკვევა საბოლოოდ ჯერჯერობით ჩვენ ვართ აპლიკანტებში კანდიდატის სტატუსიც არ არის კანდიდატის სტატუსი არ არის ჯერ 31 მარტიდან ეს ის სურვილის არსება ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან კარგია მით უმეტეს პერსპექტივას თუ ხედავთ და მაინც რა პერსპექტივას ხედავთ და რა საჭიროებები დგას იმისათვის რა გარემოებები უნდა იყოს ცოტა განსხვავებული რომ 2023 წელს ჩვენ გქონდეს კიდევ უფრო მეტი პლუსი წინასწარ მოლოდინებში. მე როდესაც ვახსენე პატრიკ ლანგის წარდგენება საქართველოში ფინეთი თუ არ ვცდები და კიდევ ორი ქვეყანა პატრიკ ლანგის მოხსენების შემდეგ გამოვიდა და თქვა რომ აუცილებელია რომ ახალბედა ქვეყანას სათხილამურო სპორტში ჩვენ მივცეთ შანსი რადგან საქართველოს აქვს სურვილი რომ ესეთ სერიოზულ ღონისძიებაში მიიღოს მონაწილეობა ჩვენი ქვეყანა მას კონკურენტად არ დაუდგება. პირდაპირ ესე იყო ნათქვამი. ანუ ძალიან დიდი კეთილგანწყობა და მზაობაა იმისთვის, რომ საქართველოს დიდ სათხილამურო ზამთრის სპორტების ოჯახს შეუერთდეს და იყოს სრულფასოვანი წევრი მთელი ამ მოვლენების. წეღან თუ არ ვხდები რეზუმირებისკენ უნდა წავიდე. წეღან თუ არ ვხდები ერთ-ერთმა ახსენეთ იმ პოტენციალის შესახებ და რამდენიმე კვლევაც. მე რამდენიმე კვლევა ვიცი, სადაც საქართველოს თების პოტენციალი შედარებულია და აღემატება შვეიცარიული ალპების პოტენციალს ტურიზმის განვითარების მიმართულებით და რეალურად თუ ამას ყველაფერს რაღაც რეალურ ეკონომიკაში გადავიტანთ საუბარია იმაზე რომ დატვირთვა ზაფხულის თვეში რაც მოდის რომ არ იქ მშვიდად ვიყოთ ბევრი ტურისტი იქნება ლარი არ გაუფასურდება და ამდაგვარი ზამთარში ეთქობა ტვინის უჯრედებს ცივა თუ რა არის რატო უფრო აქტიურად და აგრესიულად არ ვფიქრობთ ამ თემაზე რომ ვიწყებთ მაგრამ ეს არ უნდა იყოს ერთი ან ორი ბიზნესმენის საზრუნი რეალურად მოთრევა ამ თემის 20 წლის განმავლობაში მარტო გიორგი რამიშვილისგან და სილქროუდის გუნდისგან ამაზე მწყდება გული და კარგია რომ ბოლო წლებში სხვებით ჩაერთვენ. ჩვენ გახსნილები ვართ რომ სილქნეთთან ერთად მივიღოთ ყველა მსურველი და გაუნაწილოთ ის პოზიტიური და კეთილი საქმე, რასაც ვაკეთებთ და მოვიდნენ და გაუწიო პარტნიორობა კომპანიას სილქნეთს და დაუდგენ გვერდით ზამთრის სპორტებს. ჩვენ ამისთვის ვართ გახსნილები და ძალიან ბედნიერები. ჩვენ კიდე გვყავს სხვადასხვა რეგიონებიდან ბავშვები. აჭარიდან გოდერძის უღელტეხილს გულისხმობ სვანეთი ბაკურიანი და გუდაური ჩვენ ვზრდით სპორტსმენებს რომლებიც თავიანთი ზრდასრულობის შემდეგ თავისნაირ 10-ს და 20-ს გაზდიან და არსებობს მაგალითი მსოფლიო მაგალითები რომ კურორტების მთავარი მენეჯერები საბოლოო ჯამში არიან ის ადამიანები, რომლებიც თავის დროზე სპორტსმენები იყვნენ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ სპორტს შევუწყოთ ხელი, გავზარდოთ კარგი ბავშვები, რომლებიც საბოლოო ჯამში თავიანთ კუთხეებში მთავარი მენეჯერები იქნებიან და კიდევ ერთი სათხილამურო სპორტზე და თხილამურზე დგომა არის უმოკლესი და ყველაზე სწრაფი გზა ევროპისკენ ინტეგრაციის. ამიტომ ამას უნდა მივხვდეთ. იმედია კიდევ ბევრი კომპანია და მათ შორის კერძო პირი შემოგერთებათ, მაგრამ ტრადიციული პარტნიორი ვინც არის, თქვენი მათ მინდა გკითხო სამომავლო გეგმები როგორი არის დარწმუნებული რომ გააგრძელებთ პარტნიორობას მაგრამ რა თქმა უნდა აუცილებლად ვაგრძელებთ პარტნიორობას გავაგრძელებთ თანამშრომლობას ეტაპებზეც და გვაქვს გეგმები რომლებსაც უკვე დეტალურად გაგაცნობთ მომავალში. კარგი, კატო ჯავახიშვილმა ამ ყველაფერთან ერთად გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გიორგი რამიშვილის სახელით, რომელიც კომპანია სილქნეთის დამფუძნებელი გახლავთ. თემა ეხება
ჯეოსელის შესყიდვას, გზავნილი რომელიც არის კომპანია ჯეოსელისადმი, მისი მენეჯმენტისადმი და საუბარი ეკატერინე გაბაშვილთან, საქართველოს სათხილამურო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტთან და თავად ეკატერინე კატო ჯავახიშვილთან, სილქნეთის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან, სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე დაიდება, მანამდე კი ჯეოსელი შეუძლია იყოს მშვიდად. განვითარების საკმაოდ სერიოზული პერსპექტივებით, ტექნოლოგიური ცვლილებებით, მენეჯმენტის დახვეწით და შედგომით წინსვლით საკმაოდ სერიოზული მოთამაშე ყალიბდება ქართულ სატელეკომუნიკაციო ბაზარზე და იმედია ეს მხოლოდ და მხოლოდ გაამძაფრებს იმ კონკურენციას, რაც ამ ბაზარზე არსებობს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ მოწვევით. წარმატებებს გისურვებთ. კარგი გუნდი ვართ და მადლობა ყველაფერს. იმედი მაქვს მეც ასე იქნება ყველაფერი ჩვენი პლატფორმა ღია ამ თემების გასაშუქებლად. რეკლამა ეკატერინეებს გავაცილებთ და მალე დაგიბრუნდებით. მშენებლობა სამშენებლო ნებართვის გარეშე სვეტი დიდუბეში საცხოვრებელ კომპლექსს მშენებლობის ნებართვის გარეშე აშენებდა. ქართული ოცნება სოციალ-დემოკრატებს დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონ პროექტის მიმართ შენიშვნები აქვთ. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით კი გამგეობამ დაარღვია შესყიდვების კანონმდებლობა და შესაბამისი ხელშეკრულების გაფორმების გარეშე ჩაიბარა მიწოდებლის მიერ შესრულებული სამუშაოები. სამშენებლო კომპანია სვეტის მიმდინარე სამშენებლო ობიექტზე დედაქალაქის მერიამ სამუშაოები შეაჩერა. ხმაური იყო გუშინდელი დღის განმავლობაში კომპანიის ოფისში შეკრებილ კლიენტებთან ურთიერთობისას, რომლებსაც კომპანიისთვის ფული მშენებარე ბინების სანაცვლოდ უკვე გადახდელი აქვთ. ჯამში კომპანია სვეტს თბილისში რამდენიმე მშენებარე ობიექტი აქვს. ამ დროისთვის მათგან 3 ობიექტზე სამშენებლო სამუშაოები დაახლოებით იანვრის დასაწყისიდან შეჩერებულია. მიზეზი მერიის ზედამხედველობის სამსახურის მიერ ობიექტზე აღმოჩენილი დარღვევები გახდა. საუბარია ნუცუბიცის და მირცხულავის ქუჩებზე, ასევე ნაძალადევის რაიონში მდებარე ობიექტზე. როგორც მერიის ზედამხედველობის სამსახურის უფროსი განგვიმარტავს, საზედამხედველო პროცესი 2016 წლიდან მიმდინარეობს და საუბარი არ არის მხოლოდ კომპანიას სვეტზე. მათ შესაბამისი დარღვევის აღმოჩენის შემდეგ გასცეს მითითება, რომ გამოსწორების ვადების ამოწურვის შემდეგ ობიექტზე სამშენებლო პროცესი უკვე შეჩერებულიყო. არის მისამართები, სადაც კონდათ ნებართვები და გაუვიდათ ვადა, არის მისამართები, სადაც კიდე მინდა გამომეორო უსაფრთხოების კუთხით დავაჯარიმე და მივეცით ვითებები. არის მისამართები, სადაც არ კონდათ ნებართვა და კონდათ მომიჯნავე კორპუსზე, მომიჯნავე გვერდზე მდებარე კორპუსზე ნებართვა მეორე დაიწყეს, ანუ მეორე შენობა დაიწყეს მიწის სამუშაოები. სვეტის მშენებლობები დღესაც მიმდინარეობს ქალაქში, ყველგან არის შეჩერებული, თუ სხვადასხვა დოკუმენტები მათ აქვთ. დღეს მიმდინარე რაც აქვთ მათ, წერეთელზე აქვთ, კიდე არა მიმდინარე არა, ჩვენი მხრიდან რაც არის სამი სამართზე გაჩერებული, ერთ მიცხოვლავას ქუჩაზე, ნუცუბიძის ქუჩაზე აქვთ, რომელზეც ვადა გავუვიდათ ახლა და მეორე ქონდათ დაწყებული, რომელიც ჩვენ გავაჩერეთ და კიდე აქვთ ნაძალადევში, რომელიც შეჩერებული, ანუ როგორც გიორგი ბაგრატიონმა განგვიმარტა, მას შეხვედრა კომპანიის სვეტის წარმომადგენლებთან ერთი თვის წინ ჰქონდა და მიღწეული შეთანხმებით მათ 2 კვირაში უნდა წარადგინათ საჭირო დოკუმენტაცია, თუმცა პირობა აღშესრულდა და შესაბამისად მშენებლობა ამ დრომდე შეჩერებულია. რაც შეეხება თავად კომპანიას სვეტის წარმომადგენლებს, ისინი ჯერჯერობით ღია კომენტარებს ამ საკითხთან დაკავშირებით მედიისათვის არ აკეთებენ. სვეტის კომპანიის წარმომადგენლებს, დირექტორს, მათ არქიტექტორი და მათ წარმომადგენლებს პირადად მე ვარ შეხვედრილი. ეს მოხდა ალბათ დაახლოებით 1 თვის შუალედზეა საუბარი. პირადად მე ვარ შეხვედრილი მერის მოადგილეც ესწრებოდა ხალბატონი მაია. ჩვენ შევთანხმდით სხვადასხვა მიმართულებებზე, და წარმოედგინეთ ყველა იმ მიმართულებით, ყველა იმ მისამართზე, სადაც თუ რა სახის პრობლემები რა თქმა უნდა ჩვენთან კოორდინაციაში, არქიტექტურასთან ურთიერთობაში, რომ ყველა მისამართი განგვეხილა სათითაო და ყველა მისამართზე მიგვიღოს გადაწყვეტილება, რომ ჩვენზეა დამოკიდებული, რა თქმა უნდა, მათ გამოვასწორონ ეს პრობლემები და რა თქმა უნდა, რომ გააგზავნონ შენობა და ეს არ ხდება მარტო სვეტთან მიმართებაში. მათ აიღეს რაღაცა პერიოდი, თქვენსო ჩვენ აუცილებლად დავიწყეთ კონკრეტულ მისამართებზე მუშაობას. მას შემდეგ კომუნიკაცია არ ქონია. მათ როგორც მახსოვს საუბრის დროს იყო დაახლოებით რაღაც 2 კვირიან 20 დღიან ვადაზე, რომ კონკრეტულად ჩაშლიდნენ ყველა იმ კორპუსს, ყველა იმ მისამართს, სადაც სხვადასხვა სახის პრობლემები იყო, სათითაოდ იყო გასავლელი დღევანდელ კანონმდებლობასთან, რომ მორგებული იყო და მათ ეს სამშენებლო ნებართვები ჩვეულებრივ რეჟიმში აიღონ და გააგზავნონ.
საპარლამენტო უმრავლესობაში შემოულ ფრაქცია ქართული ოცნება სოციალ-დემოკრატებს დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონპროექტის მიმართ გარკვეული შენიშვნები აქვს და ახალი წინადადებით გამოდიან. საქმის კურსთან საუბარში ფრაქციის თავმჯდომარემ ბექანაცვლიშვილმა თქვა, რომ არსებული საპენსიო სისტემა რეფორმირებას უდაოდ საჭიროებს, რადგან ეგრეთ წოდებული ჩანაცვლების კოეფიციენტი, რომელიც გულისხმობს პენსიის ხელფასთან შედარებას, ძალიან დაბალია. მისივე თქმით, უნდა შეიქმნას თაობათა შორის სოლიდარობის სისტემა, რაც სოლიდარობის ფონდის შექმნას გულისხმობს. კავშირის მხარდაჭერის პროექტი მუნიციპალიტეტებს საინვესტიციო პროექტების მომზადებაში დაეხმარება. ორწლიანი პროექტი სახელწოდებით ინფრასტრუქტურის ხარისხის გაუმჯობესება უკეთესი დაგეგმვის სისტემების საშუალებით ევროკავშირის მხარდაჭერით 1.500.000 ევროთი ფინანსდება. პროექტი მცირე და საშუალო მეწარმეებისათვის საინვესტიციო საშუალებების გაფორმებას და რეგიონების გეგმაზომიერ განვითარებას ისახავს მიზნად. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით ახალქალაქის გამგეობამ შპსვ-ს შესრულებული სამუშაოების ანაზღაურებაზე ბიუჯეტში სათანადო თანხების არარსებობის გამო უარი უთხრა. თუმცა კომპანიამ გამგეობიდან თანხა სასამართლოს ძალით მაინც მიიღო. ახალქალაქის მუნიციპალიტეტმა შპსვ-ს 2017 წლის განმავლობაში გზების თოვლისგან გაწმენდის სამუშაოებზე ხელშეკრულება გაუფორმა ღირებულებით 75,000 ლარი დაახლოებით. ხელშეკრულების ღირებულება კი თებერვალში ამოიწურა. თუმცა 2017 წელს კვლავ შეიქმნა გზების გაწმენდის სამუშაოების აუცილებლობა. შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე ზეპირი შეთანხმების საფუძველზე ვემა 50,000 ლარის ღირებულების თოვლისგან გზის გაწმენდითი სამუშაოები განახორციელა, რაც გამგეობამ აღიარა, მაგრამ ანაზღაურებაზე უარი განაცხადა ბიუჯეტში სათანადო თანხების არარსებობის გამო. კომპანიამ სარჩელით მიმართა ახალქალაქის სასამართლოს, რომლის გადაწყვეტილების საფუძველზეც მუნიციპალიტეტს კომპანიის სასარგებლოდ 73,000 ლარამდე გადასახადის გადახდა დაეკისრა, რაც შემდეგ უკვე გამგეობამ სრულად აანაზღაურა. აუდიტის სამსახური ახალქალაქის მუნიციპალიტეტისაგან კანონმდებლობის დამრღვევი პირების მიმართ სათანადო ღონისძიებების გატარებას ითხოვს. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით გამგეობამ დაარღვია შეზღუდვების კანონმდებლობა და შესაბამისი ხელშეკრულების გაფორმების გარეშე ჩაიბარა მიმწოდებლის მიერ შესრულებული სამუშაოები. KFC-ს დიდ ბრიტანეთში ქათმის მარაგის ამოწურვის გამო 800-მდე ობიექტის დროებით მუშაობა შეჩერდა. CNN-ის ინფორმაციით, მთავარი მიზეზი ლოჯისტიკური პრობლემები იყო. კომპანიის განცხადებით, რამდენიმე ასეული საკვები ობიექტი დროებით გაჩერდა, დანარჩენებმა კი ლიმიტირებული დროისა და მენიუს მეშვეობით მუშაობის გაგრძელება მაინც მოახერხეს. საკომუნიკაციო პროვაიდერები დიდი ბრიტანეთის ეკლესიებს სოფლის მოსახლეობის მობილური და ინტერნეტ კავშირით უზრუნველყოფისათვის გამოიყენებენ. BBC-ს ინფორმაციით, ამის თაობაზე შეთანხმება ბრიტანეთის მთავრობამ და ანგლიკანულმა ეკლესიამ გააფორმეს. მთავრობამ განაცხადა, რომ ეპარქიებს და მობილურ და ინტერნეტ პროვაიდერებს შორის კომერციული კონტაქტები გაფორმდება. სხვა დეტალები ჯერჯერობით ცნობილი არ არის. ანგლიკანური ეკლესიების 2/3 სოფლებშია განთავსებული და მათი სახურავების გამოყენება გააუმჯობესებს მობილური კავშირის ხარისხს, ამბობენ დიდი ბრიტანეთის ციფრული ტექნოლოგიების, კულტურის, მედიის და სპორტის სამინისტროში. დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები გლობალურად იზრდებიან და მსოფლიო ავიაბაზარს იპყრობენ კიდეც. ამჟამად მათი მთავარი გამოწვევაა გაზარდონ ფრენის დისტანცია და შორ მანძილებზე ციფრინონ. ამის მაგალითი უკვე გვაქვს, მაგალითად ნორვეგიული ავიაკომპანია. როგორ ახერხებენ გაზრდილი დისტანციის მიუხედავად დაბალი ღირებულების შენარჩუნებას და როგორია მათი საფასო პოლიტიკა. მარიამ ადამიანის სიუჟეტში ვნახოთ. საავიაციო ბაზარზე დაბალბიუჯეტიანი კომპანიების შემოსვლამ მსოფლიო შეცვალა. ამ სათაურით გამოაქვეყნა სტატია გამოცემა BBC-მ და აღნიშნა, რომ მოდელმა ნამდვილად გაამართლა მცირე დისტანციებზე საფრენად. თუმცა ახლა დროა დაბალი დანახარჯებით შორსაც გავფრინდეთ. სწორედ ამ მიზეზით დღეს პირველი რეისი შეასრულა სამხრეთ ამერიკის მიმართულებით ნორვეგიულმა დაბალბიუჯეტიანმა ავიაკომპანიამ, რომლის მგზავრებმაც ბილეთის შესაძენად სულ მცირე $360 გადაიხადეს. ცხადია, ბარგის ზრდასთან ერთად ბილეთის ღირებულებაც იზრდება, თუმცა ყველა ერთხმად აღიარებს, რომ ფასი მაინც შედარებით დაბალი გამოდის. დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები თანდათან აღწევენ გლობალურ ზრდას და უწევთ კონკურენცია გაუწიონ British Airways, Air France-და და ისეთ ბრენდებს, რომლებიც წლებია უკვე ავიაბაზარზე ოპერირებენ. რაც შეეხება უშუალოდ ნორვეგიულ ავიაგადამზიდს, ის 24 წლის წინ დაარსდა შიდა რეგიონებში საფრენად, თუმცა დღეს უკვე უმსხვილეს ავიაკომპანიად ჩამოყალიბდა როგორც სკანდინავიურ ქვეყნებს შორის, ასევე ევროპის მასშტაბითაც.
2017 წელს ჩვენი კომპანია ბრიტანეთიდან ირლანდიამდე 15 სხვადასხვა მიმართულებით 5 მილიონზე მეტ მგზავრს მოემსახურა. ჩვენ შევძელით გაგვეფართოვებინა რეისების რაოდენობა არსებულ მიმართულებებზე. მაგალითად, გავზარდეთ ამერიკის მიმართულებით ფრენები და ამ დროისთვის 9 ქალაქს ემსახურებით. ასევე მგზავრები გადაგყავს სინგაპურსა და ბუენოს-აირესში. ბრიტანეთი კი ჩვენი გლობალური განვითარების ცენტრია და სამომავლოდ კიდევ უფრო მეტ განვითარებას და გაფართოებას გვეგმოთ ამ ბაზარზე. 2017 წელს კომპანია პრესტიჟული ჯილდოს წლის ავიაკომპანიის ტიტულის მფლობელიც გახდა და სწორი მაგალითია ჩვენა მცირე ავიაკომპანიებს თუ როგორ უნდა განვითარდნენ მსოფლიო ბაზარზე. რაც შეეხება საფასო სტრატეგიას, ის დაბალბიუჯეტიანის სახელს ინარჩუნებს იმ გზით, რომ იყენებს ახალაშენებულ თვითმფრინავებს, რომლებიც ნაკლებ საწვავს მოიხმარენ. თუმცა მიუხედავად ამისა, ბოინგები საკმაოდ კომფორტულია, აღჭურვილია თანამედროვე ინტერიერითა და ინტერნეტის წყაროთი. სივრცის მთავარი ნაწილი კი ეკონომ კლასის მგზავრებს უჭირავთ. რაც შეეხება ბილეთის ღირებულებას, ის $95 იწყება. მომავალ წლებში კი უფრო მეტი თვითმფრინავის დამატებასა და ფასის შემცირებას ვარაუდობენ. და ძალიან საინტერესო სიუჟეტის შემდეგ, რომელიც მარიამ ადამიანმა მოამზადა low-costerებზე, ჩვენი მორიგი თანაწამყვანის საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი სივა ჭყონიას დრო დგება. დღეს მისი ასოციაციის კიდევ ერთ წარმომადგენელს გაგვაცნობს. დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე, ლიტვური საცხობის ექსკლუზიური დისტრიბუტორის კომპანია LT დისტრიბუციის დამფუძნებელ დირექტორს არუნას მეშკაუსკას მასპინძლობს. მე პირველ რიგში რა თქმა უნდა მივესალმები ივაჭ ყონიას, გამარჯობა კოლეგა და მას წარმატებას უსურვებ ძალიან საინტერესო საუბარში და კიდევ უფრო მეტ ასე ვთქვათ რეიტინგს, თუმცა მინდა დაგიდასტუროთ ბატონო ივარო თქვენ რუბრიკას, ისევე როგორც საქმიანი დილას სხვა რუბრიკებს არ აკლია რეიტინგი, შემდგომ წარმატებებს უსურვებ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციას. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები ერთობლივად. ერთობა ქმნის წარმატებას და არის წარმატების აწინდარი. აქვე დავამატებდი გიორგი, რომ ბატონი არუნასი არა მხოლოდ დისტრიბუციის, არამედ თვითონ წარმოების დამფუძნებელიც არის და საკმაოდ დიდი ინვესტიციებაც აქვს განხორციელებული საქართველოში. ჩვენ დავიწყებთ რუსულად საუბარს, თუმცა აქვე ისიც მინდა აღვნიშნო, რომ 15 წელია საქართველოში ცხოვრობს და შესანიშნავად ესმის ქართული ენა, უბრალოდ იმ ტექნიკური დეტალებიდან გამომდინარე, ცოტა რთული სასაუბრო ენა არის, учусь ქართულად лапараки ჯერჯერობით, თუმცა შემდეგ ეთერში უკვე наверное уже будем общаться на грузинском языке. ალბათ უკვე ქართულად ვისაუბრებთ მომავალში. Когда будет уже следующий. მაშინ უკვე, როდესაც შემდეგ ეთერი გვექნება, პირველ რიგში მინდა თქვენს ერსმიულ 100 წლის იუბილე. Днём свободы. თავისუფლებისა დღე. არის ყველაზე მთავარი უმთავრესი რამ ყოველი ერისათვის ერთად ვიბრძოდით, როდესაც დაასრულდა ეს საბჭოთა კავშირის ერა. და წინ გვისწრებთ ცოტათი და ძალიან ბევრ რამეს ვსწავლობ თქვენგან და წარმატებას ვუსურვებ თქვენს ხალხს. მოდით დავიწყოთ. როდესაც დაიწყო ყველაფერი ეს 2000 როდესაც მოდი ვთქვათ ესეთი დრო იყო, არ იყო თუ თეთრი, არამედ ცოტა შავი დრო იყო. რაღაც გარკვეული გარდამავალი პერიოდი იყო, არ იყო ისე ადვილი და აქ ბიზნესის დაწყება და ასეთი დიდი თანხების ინვესტირება, რომელიც ჩვენ უკვე ჩადებული გქონდათ, ძალიან საინტერესო არის ამ ყველაფერზე თქვენი მოსაზრებები, საიდან დაიბადა. Срულად საქართველოს. Мадლობა. Спасибо огромное за დიდი მადლობა. приглашение. მოწვევისათვის და რა თქმა უნდა 2005 წელს იყო დასაწყისი. Мы увидели нишу. დავინახეთ გარკვეული ნიშა, სადაც იყო შესაძლებლობები. ниша для ржаного. ეს იყო ნიშა ჭვავის პურის წარმოებისათვის და დავიწყეთ. რა თქმა უნდა არ იყო იოლი მარტივი. მაგრამ ვფიქრობ, უკვე 2005 წელს ჩვენ Это наверное, плохое время. ალბათ ცუდი დრო იყო, რომელიც მე აქ არ განვიცადე, ის უკვე მიდიოდა, ეს გარდამავალი პერიოდი იყო. მე კარგ ახლით, მაშინ ჩვენ არ გქონდა რაღაც გარკვეული სირთულეები. ან არ გვავიწროებდა ვინმე ბიზნესის დაწყებაში ამ დროს. ძირითადად იყო სურვილი. Тоже
იმისა რომ გვეჩვენებინა ჩვენი სიამაყე, ჩვენი ერის სიამაყე, наша ржаная ჩვენი ჭავის პური და ამით დაიწყეთ, მხოლოდ შავი პურით დაიწყეთ და კონკურირება ალბათ ძალიან რთული იქნებოდა, იმიტომ რომ პური საკმაოდ იაფიხირდა ჩვენთან. როგორ მოევლან ყველაფერს, კონკურენცია საკმაოდ რთული იყო, ჩვენი ეროვნული პური საკმაოდ განსხვავდება ყველა სახის პურისაგან მსოფლიოში და რა თქმა უნდა დასაწყისისათვის არ იყო უჩვეულო იყო საკმაოდ მოხმარებლის, მაგრამ შემდეგ მოახდინეთ ადაპტირება, კომპრომისი მოვიძიეთ რეცეპტურასა და ტექნოლოგიას შორის ლიტვური პურისა და ასევე საჭიროებებსა და მოთხოვნებს შორის ადგილობრივი მოხმარებლისა. ზრდიდით ასორტიმენტს გამოდიოდით რაღაც კომპრომისს ვნახულობდით, არ გადაგვეხარა ჩვენი ეროვნული პურის წარმოებისაგან და ტექნოლოგიისაგან. ეს არის მთავარი, რომ რა თქმა უნდა ყველა შემთხვევაში ხარისხის რაც შეეხება ხარისხს, ჩვენ ვცდილობთ რომ შევინარჩუნოთ ხარისხი, აქ ძირითადად საფუძვლად დებს ტექნოლოგია. რამდენი ადამიანი თქვენსაც დაკავებული დღესდღეობით საწყობში? ძირითადად საერთოდ არის 300-ზე მეტი კომპანიაში წარმოებაში, ალბათ 100-ზე მეტი არის, რადგანაც ძირითადად ეს არის დისტრიბუცია. ძირითადი ნაწილი ქართველები არიან, მუშაობენ, დიახ, ძირითადად ადგილობრივი მაცხოვრებლები. ლიტვიდან ვინმე მოცემულ მომენტში მუშაობს თქვენთან. ძირითადად ჩვენი ქარხანა დაფუძნებულია ოჯახურ საფუძველზე. ბიძაჩემი 25 წელზე მეტი ხნის განმავლობაში აცხობდა ლიტვაში პურს. ამ საქმით იყო დაკავებული და შემდეგ დიდი ხნის განმავლობაში აქ აცხობდა, აქ ასწავლიდა ადგილობრივ მცხოვრებლებს, ხაბაზებს, ასე ვთქვათ და ჩვენ ახლა უკვე დამოუკიდებლად მუშაობთ, გავიზარდეთ და ყოველთვიურად მეორე თვეს ჩამოდის ჩვენთან მაღალკვალიფიცირებული ტექნოლოგები, პურის მცხოვრებლები ლიტვიდან და რეკომენდაციებს გვაძლევენ და ესე იგი ჩვენ ხარს გვიჭერენო ტექნოლოგიას არ გადავუხვიოთ. ინგრედიენტებზე მინდა კითხოთ, ძალიან მკვნეული თემა არის. შეიძლება თავიდანვე ითქვას, რომ სტრატეგია შევცვალეთ ჩვენი კომპანიისა. გადავდივართ. ჩემთვის როგორც აქ მაცხოვრებელი პირისათვის საკმაოდ მკვნეულია ამის თქმა, რადგან ჩვენ ვცდილობთ რომ ადგილობრივ ინგრედიენტებზე გვემუშავა და ჩვენი ხარისხი საკმაოდ გაზარალდა ამის გამო, იმისათვის რომ გამოაცხოთ მაღალხარისხოვანი პროდუქტი პური, ჩვენ იძულებული ვართ ინგრედიენტები შემოვიტანოთ. რაც შეეხება იმას, რომ ადგილობრივ ინგრედიენტებზე ჩვენ არ აქვს ამდენი ფქვილი, რომ ჩვენი ფქვილისაგან სხვებსაც კი არ შეუძლიათ. თურქეთიდან, უკრაინიდან შემოაქვთ, მაგრამ ჩვენ ევროპიდან შემოგვაქვს, იმიტომ რომ არც კი მინდა რომ ვინმეს ვაწყენინო რომელიმე ქვეყანას, რადგან როდესაც ჩვენ ლიტვიდან ჩამოგვაქვს, ანუ ლიტვიდან ჩემი ქვეყნიდან, პურის მცხოვრებელთა ქვეყნიდან, უკვე ევროპა არის ლიტვა. ევროპაშიც მინდა ვთქვა, რომ ბევრი სხვადასხვა ხარისხი არსებობს. რატომ ლიტვა? იმიტომ რომ ჩვენ ვართ პურის მცხოვრებელთა ერი, ჩვენ შეგვიძლია ნამდვილად არ ვართ მეღვინეების ერი. იქ იციან პურის ცხობა, იქ იციან ფქვილის წარმოება. ეს რომ ჩვენ დავიწყეთ ჩამოტანა, აი 15 წლის წინ როდესაც დავიწყეთ ჩამოტანა ფქვილისა. ფქვილი ადგილობრივი უკეთესი იყო ვიდრე ლიტვური და ბიზაჩემმა მთავარმა ტექნოლოგმა განაცხადა, რომ აქ ბევრად უკეთესი ფქვილია და მე რა მოხდა? არ ვიცი. ამ დროის განმავლობაში სამწუხაროდ უფრო უარესდება და 2-3 წლის წინ აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენ ტექნოლოგებმა დაასკვნეს, რომ სამწუხაროდ ამ ფქვილით ჩვენ ვერ ვიმუშავებთ, ვერ გამოვაცხობთ ხარისხიან პროდუქციას და ჩემთვის სამწუხაროდ ისევ იმპორტზე გადავედით და უფრო მეტი ჩამოგვაქვს ფქვილი და ვშორდებით ადგილობრივ ინგრედიენტებს, რომელიც ჩვენ არ გვაძლევს საშუალებას წარმოებს თქვენი ერი, როგორც მე გავიგე, ლიტოველები ასევე პურის ექსპორტით არიან დაკავებული, როგორც ჩვენ ღვინის
ტვინის ექსპორტით ვარ დაკავებული. ძალიან საინტერესოა. ლიტვური პური უნიკალურია. ვიზიტით გახოლდით, მუდმივად დავდივარ ვიზიტებით პურის ქარხნებში ლიტვაში, რათა ვნახოთ რა ხდება, რა არის ახალი, რა არის პროგრესული და არ დარჩა არც ერთი პურის ქარხანა, რომელიც არ იყოს დაკავებული იმპორტით პურისა. ესე იგი იყინება და საზღვაო კონტეინერებით იგზავნება ამერიკაში, აფრიკაში, ევროპაში, გისურვებ წარმატებებს და კარგ გაყიდვებს. შევეხოთ ყველაზე მკვნეულ თემას დისტრიბუციას. პარალელურად და თავადვე ხართ დაკავებული დისტრიბუციით. მინდოდა თქვენგან გამეგო რა პრობლემები წარმოიშობა ჩვენს ბაზარზე თქვენთვის? დღესდღეობით ჩვენ შევეჩეხეთ გარკვეული დროის წინ უკვე შევეჩეხეთ თუ ეს იყო ლოკალური ხასიათი, ადგილობრივი ხასიათის პრობლემები, ძირითადად შევეჩეხეთ ადგილობრივ საწავაჭრო ქსელებს და ისინი არ აღიარებენ ჩვენს ინტელექტუალურ საკუთრებას, არც კი ათვიცნობიერებენ თუ რაზეა საუბარი. შევქმნით პროდუქტი, ჩვენი სიამაყე, ესე იგი დამატებითი ღირებულება ქვეყნისათვის. კიდევ ჩვენ ვაწარმოებთ მხოლოდ იმ პროდუქტს, რომელიც ჩვენს ყველა კონკურენტს ადგილობრივ ბაზარზე ასე თუ ისე შეგვეცდილობენ რომ კოპირება გააკეთონ. ფორმით, გემოვნებით, ეტიკეტის ფერით, თითქმის არ დარჩა არც ერთი ქარხანა, რომელიც ამით არ არის დაკავებული. იცით, რამდენად გვიშლით ხელს? პირადად მე ეს არ მიშლის, მაგრამ მე უბრალოდ ძალიან მწუხვარი იმის გამო, ჩემთვის საწყენია, რომ ეს კონკურენტები პატივს არცემენ კლიენტს, მომხმარებელს. ისინი ცდილობენ რომ თავისი პროდუქტი ჩემს პროდუქტთან ერთად დადონ და გარკვეულწილად ვფიქრობ რომ ეს არის მოტყუება. ამ შემთხვევაში როდესაც კლიენტს ეჩქარება, გარიდგება 1 საათი და იმის ამორჩევას ლოგოტიპის მიხედვით და ფერის მიხედვით არ დაიწყებს ამორჩევას. ფორმა და ეტიკეტა ესეთი არის და ამის შემდეგ ფასობრივ სეგმენტში როგორ არის ეს საქმე, უფრო იაფია თქვენს პროდუქტზე. დიახ, ჩვენ შემოგვაქვს კინძიც კი შემოგვაქვს ეს საქართველოს დიახ გამიგია მე ამის შესახებ როდესაც გქონდა შეხვედრა. ესე იგი ჩვენმა ტექნოლოგიამ აღმოაჩინეს რომ ვაცხობთ პურს, მაგრამ ეს პური არ არის ბოროდინოს, მან კინძი არ არის ამ პურში და შესაბამისად არ აქვს გემოვნებითი თუ შეიძლება კიდევ ერთი კითხვა კარონასთან უმთავრესი რაც ხდება ინტერვიუს შემდეგ კარონასთან თქვენთან ეს არის ჩვენი ფქვილის ესე იგი ისტორია რომელიც მაღალი ხარისხის იყო რამდენიმე წლის წინ რაზეც უკვე ისაუბრეთ და ძალიან საინტერესო ისტორია არის ჩემი შეკითხვა იქნება რა შეიცვალა ისეთი რომ გადახვედით იმპორტზე რა მომენტები ხარისხის რომელიც ისე შეიცვალა თქვენმა კომპანიამ თქვენი კომპანია აღარ იყენებს ქართულ ფქვილს და უკანასკნელად აღნიშნეთ კიდევ იმპორტის სეგმენტიდან ქართული მწვანილი რომელიც მეტნაკლებად მოთხოვნადი არის გასაგებია რომ ეს პოსტსაბჭოურ ქვეყნებში უფრო ქართული კინძიც კი არ გამოიყენება არ ვარ ამ შემთხვევაში თუ ვწდები შემისწორეთ პირველ რიგში ფქვილს რაც შეეხება დიახ ჩვენ ნაწილობრივ კიდევ ვიყენებთ, ჯერ კიდევ ვიყენებთ ქართულ ფქვილს, იმიტომ უნდა გავიგოთ, რომ როდესაც 3000 კილომეტრი არის ლიტვიდან ფქვილის ჩამოტანა ძალიან რთულია, არ არის ეს პროცენტულად რამდენი იქნება დაახლოებით. მე ვფიქრობ დაახლოებით 30% ადგილობრივი ფქვილისა დაგვრჩა ქართული სწორედ ადგილობრივი წარმოების რა არის ქართული ფქვილი საკმაოდ რთული სათქმელია, რადგანაც ეს ყველა შემთხვევაში იმპორტული ხორბლისგან იწარმოება. მე არა ვარ ფქვილის სპეციალისტი და რთულია ჩემთვის შეფასება გავაკეთო ფქვილის ხარისხისა, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ
ჩვენ სადღაც წელიწადნახევრის წინ დავდით ხელშეკრულება ძალიან მსხვილ სკანდინავურ კორპორაციასთან, რომელიც ლიტვაში მოქმედებს და დღეს ძალიან კარგი, ძალიან ძლიერი ტექნოლოგიური უზრუნველყოფა გვაქვს ტექნოლოგიური ტექნოლოგიების თვალსაზრისით. რატომ მოხდა ეს? იმიტომ რომ ჩვენ ვიგრძენით, რომ რაღაც ხდება ჩვენ ხარისხთან დაკავშირებით, დავიწყე ანალიზირება და როდესაც ჩამოვიყვანეთ ტექნოლოგიები, ისინი მათ აღმოაჩინეს, რომ ის ხარისხი ფქვილისა, რომელიც აქ არსებობს, დღეს არ მოგწევს იმის საშუალებას, რომ მაღალი ხარისხის პროდუქტი გამოუწოთ. ფქვილია ჩვეულებრივად, მაგრამ მისი არსი რა შემდგომარეობს? ეს არის გამოცხობის ხარისხი. მაგალითად არსებობს ფქვილის პარამეტრები, რომ თქვენ შეგიძლიათ გაზომოთ ლაბორატორიაში და გაჩვენებთ, რომ ყველაფერი კარგად არის, აი ეს მაჩვენებლები შეესაბამება სტანდარტებს, მაგრამ სამწუხაროდ დღესდღეობით ფუნდისტრიის ინდუსტრია ეს არ არის ძირითადი მაჩვენებლები, ძირითადი არის ის თუ რა შეუძლია ამ ფქვილს რეალურად მოგვცეს ეს გემო, ეს არომატი, ნამდვილი თვისებები ამ ფქვილისა, ისინი დღესდღეობით არ არის სახეზე. Яйца что вкусовые качества. გამოდის რომ გემოვნური თვისებები და ის უპირატესობები, რომლებიც გააჩნდა ქართულ ფქვილს, დაკარგულია დიახსრულებით გეთანხმებით. რეალურად ხდებოდა იმპორტირებული პროდუქტის გამოყენებით წარმოება. ის უბრალოდ დაიკარგა იმ პროცესში თქვენი კომპანიისთვის ყოველ შემთხვევაში. აქ არ არის თავარი ფასი, არამედ გემოვნური და სხვა თვისებები. თვითონ ხარისხი ფქვილისა რა შეგვიძლია გამოაცხოთ და მივიღოთ, რომ აი ადამიანმა თქვას, აი, როდესაც იყო პური, რომელსაც აი ესეთი სუნი ქონდა, არომატი ქონდა, ის რომ გავიხსენოთ, რომ რაც რა პური იყო ეს კონკრეტულად, ჩვენი კომპანია ეძულებულია ჩამოიტანოს, ვალდებულია ჩამოიტანოს ლიტვური ფქვილი და ლიტვური ფქვილიც დიდი რაოდენობით გაიზიდება ლიტვიდან. იმიტომ რომ იგი ძალიან მოთხოვნადი არის, ლიტველებმა იციან ფქვილის წარმოება, პურის წარმოება. ბოლო შეკითხვა. და ჩემი კოლეგა განაგრძობს ახალ-ერთი კი. Что провинилась грузинская зелень? ესე იგი, რაში გამოიხატება ქართული მწვანილი ქინძი, რა პრობლემებია მასთან დაკავშირებით? აი, არ შემიძლია რაღაც რა მოხდა გითხრა კონკრეტულად, იმიტომ რომ იმპორტირება ხდება ქინძისაც. ფაქტი ის არის, რომ ეს გემოვნური თვისებები აღარ დარჩა, რომელიც მას გააჩნდა. ეს фактია. სამწუხაროდ იძულებული ვართ შემოვიტანოთ, რა ხდება ბოროდინო გამოვაცხოთ, პური არის ესეთი, ლიტვიდან შემოგაქვთ. Но это не Литве, это не производится в Литве. ეს არის წარმოება ლიტვაში, ალბათ უკრაინიდან ჩამოაქვთ ლიტვაში, რადგანაც პურის ცხობის სტანდარტები ძალიან მაღალია და იქ უნდა იყოს ხარისხიანი ინგრედიენტები, თითქმის ყველაფერი ჩამოგვაქვს, ესე იგი ზესუმზირა ჩამოგვაქვს. Всё, короче, ყველა ალაო, ეს ყველაფერი თითქმის ჩამოგვაქვს ლიტვიდან 70%. Потому что это не моё дело. ეს არ არის ჩემი საქმე, როგორ უნდა შემოვიტანო, ჩემთვის მე უბრალოდ ძალიან დიდ დროს მართმევს და ენერგიას ეს. და შესაბამისად უფრო ძვირი ზღირს თვითღირებულება ჩვენი პროდუქციის იმატებს საგრძნობლად. უკანასკნელი ძალიან საინტერესოა, რა სამომავლო გეგმები გაქვთ, რა საპირებთ. То есть однозначно мы ცალსახად პირველ რიგში შევასრულებთ ესე იგი ჩვენს ამოცანას და შევასრულებთ ჩვენს სტრატეგიას 100%-ით გადავალთ იმპორტზე, რაც ნიშნავს ეს, რომ ჩვენ აბსოლუტურად მოვიყვანთ შესაბამისობაში ჩვენს პროდუქციას ევროპული პურის სტანდარტებთან. ამისათვის ალბათ ესეც მტკივნეული იქნება ფასობრივი პოლიტიკის თვალსაზრისით ის როგორც ქსელისათვის ეს უკვე ვნახეთ რომ საკმაოდ მტკივნეული შეიძლება იყოს. დიახ, ჩვენ ეს ვნახეთ ეს დღესაც ყოველდღე ხედავთ ამას რომ ჩვენი სტრატეგია შეიცვალა მომხმარებლისათვის. Ну знаете как? იცით როგორ არის
Не можем мы больше производить. არ შეგვიძლია ვაწარმოოთ Невозможно произвести. შეუძლებელია ვაწარმოოთ პური არასტანდარტული ხარისხის ინგრედიენტებიდან. качественную продукцию. Мы будем производить ჩვენ ვაწარმოებთ ხარისხიან პროდუქციას, რომელსაც სამწუხაროდ იქნება გარკვეული პროცენტით მეტი ფასი, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად გვესმის ეს ყველაფერი, ვცდილობთ რომ შევამციროთ და ოპტიმუმამდე დავიყვანოთ ეს ფასი. ჩვენთან უკვე ვამბობ საქართველოში, რომ იყოს პროდუქცია ევროპული დონის, ეს უნდა იყოს სტანდარტული ხარისხიანი პური, მე ვამაყობ ამითი და ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველა შეგვეძლება ვიამაყოთ იმითი, რომ გვაქვს ასორტიმენტში იქნება რაიმე ახალი თქვენთან დიახ, ჩვენ გეგმავთ литовские пироги. ლიტვურ პიროგ До этого такого еще ღვეზელს აქამდე არ ქონია ჩვენ ეს ეგრეთ წოდებული პიროგი არ არის ესეთი ღვეზელები ბაზარზე სხვადასხვანაირი ღვეზელები არსებობს მაგრამ ლიტველებმა ჩვენ შეგვიძლია გვაჩვენთო არა მხოლოდ პურის ხობა იციან ამროდ კონდიტორობაც ეხერხებათ და გვინდა დავაინტერესოთ ჩვენი მომხმარებლები და იმედია მოეწონებათ ჩვენი პროდუქცია ღრმესი მადლობა ჩემო ძვირფასო მადლობ რომ ჩემი სტუმარი იყავით და დღეს ბევრი რამ მოგვიყევით это будет примером ეს მაგალითი იქნება იმ ადამიანებისთვის რომც აქ ყიდის ფქვილს რომ ალბათ გაყიდონ უფრო ისეთი ხარისხის პური очень нужно наш და კინძიც ალბათ ძალიან ჭირდება ჩვენს ქვეყანას უღრმესი მადლობა რომ ენდეთ ჩვენს ქვეყანას და დიდი ინვესტიციები ჩადეთ მასში ვფიქრობ რომ ყველა ჩვენ ვინც ამ ქვეყანაში ბიზნესით ვარ დაკავებული ამ პოლიტიკით ყველა მხარს დაგიჭერს რათა ეს საქმე ბოლომდე მიიყვანოთ წინ და წინ წავიდეთ გისურვებთ წარმატებას თქვენს კომპანიას საუკეთესო სურვილებით თქვენი კომპანიისადმი ყველა ამ რუბრიკის BMG-ის ყველა პლატფორმა თავიდან ბოლომდე იმგვარად მოქნილი არის და მთელი ჩვენი ფილოსოფიაც აგებულია ზუსტად იმაზე რომ ხარისხი იყოს მთავარი განსაზღვრელი ფასისა და ხელმისაწვდომობისა მომხმარებლისთვის. მე უბრალოდ მხოლოდ ვისურვებდი რომ ისეთი ტრადიციული პროდუქტები, რომელზეც ივაჭყონიას სტუმარი საუბრობდა, მას არასდროს დაეკარგოს იმ ტიპის მოთხოვნა, რომ ყოველთვის გამოყენებადი იყოს განსაკუთრებით ადგილობრივ წარმოებაში და ლამის რითითაც აშენებას აპირებდა საუკუნეების განმავლობაში მრავალჭირ ვარამ გადანახადი ჩვენი სამშობლო. ეს იყო ერთი საწყალი მწვანელი ისიც კინძი და აგერ ფქვილი, მას არ დაეკარგოს ის ძირითადი თვისებები და გნებავთ მოთხოვნა მთავარი, რაც აქამდე ქონდა. ვიზრუნოთ ყველამ ერთად ამ ხარისხზე. ივამ, უგრმესი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა წარმატებებს გისურვებთ. გავიდეთ მოკლე რეკლამაზე. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ივაჭყონიას სტუმარი გახდათ არუნას მეშკაუსკასი, იგი ლიტვური საცხობის ექსკლუზიური დისტრიბუტორის და ასევე წარმოების კომპანია LT დისტრიბუციის დამფუძნებელი დირექტორი გახლავთ. ეხლა ამინდის შედარებით გრძელვადიანი პროგნოზი, შემდეგ რეკლამა და სულ მალე მოდი განავინაცვლოთ ლიტვური საწყობიდან უკვე საკმაოდ მასშტაბურ და სერიოზულ წარმოებაზე RMG Gold და მათი წარმომადგენლები სულ მალე საქმიანი დილის სტუდიაში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. კომპანია RMG Gold-ის დმანიშის საწარმოუბნის მოედნებზე გაფართოებას სურს. ამასთან დაკავშირებით პროექტი მომზადებულია, რომლის გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის გახილვა გუშინ დმანისის მუნიციპალიტეტში უკვე შედგა. კომპანიამ წარმოადგინა პროექტი, რომელიც ეხება თეთრი წყაროს რაიონში კომპანიის საბადოდან მოპოვებული მადნების გადამუშავების საკითხსაც. RMG Gold-ში ამბობენ, რომ დოკუმენტი ითვალისწინებს შემარბილებელი ღონისძიებების სრულ პაკეტს, რათა საწარმოო პროცესი საომალოდ გარემოზე მინიმალური ზემოქმედებით წარიმართოს. გზშის დოკუმენტის საჯარო განხილვას პოლიტიკური პარტიებისა და საყდრესის დაცვის კომიტეტის წევრებიც დაესწრნენ, შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში ხმაურიანად წარიმართა. ის ზიანი, რომელიც მიყენებული არის ან RMG Gold-ის ან სხვა შემთხვევებში, ჩვენი მიზანი არის ის, რომ არსებულ ტერიტორიაზე, რომელიც კომპანიამ იჯარით უნდა აიღოს, მოვახდინოთ სამრეწველო მოედნის მოცულობის ზრდა, რაც ხელს შეუწყობს დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნას, რეგიონალურ ბიუჯეტში დამატებითი თანხების მობილიზებას და ადამიანების კეთილდღეობას. მიგვაჩნია, რომ ამ თემასთან დაკავშირებით ვინაიდან საკითხი ძალიან სპეციფიურია და პროფესიულ ჭრილში უნდა იქნეს განხილული, ყოველგვარი სპეკულაციები, მათ შორის პოლიტიზირებაც ამ საკითხისა არავის კარგს არ მოუტანს. მთავარი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ 16 წლიდან არის დადებული დასკვნა, რომ არის უამრავი დარღვევა. ამ დარღვევების გამოსწორებაზე არავანაირი ფაქტი არ მიუთითებს, არ არსებობს შემდეგი კვლევა, რომელიც ადასტურებდეს, რომ აღარ არსებობს და დარღვევები შესაბამისად უბრალოდ წარმოუდგენელია მცდელობა, რომ ამ კომპანიამ, რომელიც აქამდე მუდმივად არღვევდა კანონს და აბინძურებდა გარემოს, როგორც წყალს ისე ნიადაგს, ამ პირობებში მიიღოს რაიმე გაფართოება. კომპანია თვითონ წლების მანძილზე მუშაობს გარკვეულწილად. დასაქმებულია სოფლიდანაც, ხალხი რაიონიდანაც. ვიღაცას თუ სკეპტიკური აზრი გაუჩნდება გარემოსთან მიმართებაში, ბინძურდება გარემო, შეუძლიათ მიმართონ გარემოს დაცვის სამინისტროს და თვითონ გაარკვევენ ექსპერტები რა ხდებოდა რანაირად იქ. ჩვენი გადამღები ჯგუფი ადგილზე ძალიან ბევრი მიმართულებით მუშაობს. ამ დღეების განმავლობაში საკმაოდ საინტერესო ინფორმაციებს მოუყვრით თავს, თუმცა გადავწყვიტეთ, რომ მიმდინარე თემატიკას გავაშუქოთ და სწორედ ამიტომ სტუდიაში მობრძანება ვთხოვეთ ამ იდეაში სიუჟეტის გმირებსაც, კონსტანტინე ხაჭაპურიძე, RMG-ის გარემოს დაცვითი მმართველი. მოგესალმებით ბატონ კოტე და მივესალმები ასევე ამირან ქართველიშვილს, RMG-ის კორპორატიული მმართველის მოადგილე. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მოდი ესეთი რამე. რისი განხილვა იყო გუშინ დმანისის მუნიციპალიტეტში და რეალურად რას მოყვა დამსწრე საზოგადოების ხელვები? მოგესალმებით, მივესალმები BMG-ის ჯგუფს, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. იმისათვის, რომ საკითხის არხში მეტი სიცხადე შევიტანოთ, მე მინდა რამდენიმე საკითხს 2-3 სიტყვით შევეხოთ იმ წინსწრებ პერიპეტიებს, რომელიც ამ პროცესს წინ უსწრებდა. 2017 წლის დასაწყისში კომპანიამ გადაწყვიტა თეთრი წყაროს მიმართულებით ბნელი ხევის ტერიტორიაზე ახალი სალიცენზიო ტერიტორიის ფარგლებში საქმიანობის განხორციელება. აღნიშნულთან დაკავშირებით შესაბამისი კვლევითი დასკვნები გეზეშის კუთხით შექმნილი იქნა, თუმცა პროცესის სპეციფიკიდან გამომდინარე, ჩვენ იმისათვის, რომ არ შეგვიქმნა გარემოზე ზემოქმედების დამატებითი წყარო, აღარ ჩავთვალეთ ადგილზე მიზანშეწონილად დამატებითი ქარხნის მშენებლობა. აღნიშნულმა პროექტი გაგვიძვირა, ჩვენ ვაშენებთ ახალ გზას, შემოვლით გზას და ამ გზით მოხდება მადნის ტრანსპორტირება უკვე არსებულ ჩვენს სალიცენზიო ტერიტორიაზე RMG Gold-ის ინფრასტრუქტურაზე. ან ქარხანა აღარ შენდება? ქარხანას თეთრი წყაროში ჩვენ აღარ ვაშენებთ იმისათვის, რომ აღარ შევქმნათ დამატებითი გარემოზე ზემოქმედების წყარო, ასე ვთქვათ. ეს წინასწარი დოკუმენტით შესწავლილი გქონდათ, რომ თუ ქარხანა შენდებოდა, უფრო მეტი ზიანი შეიძლებოდა ამას გამოეწვია? მე ამასთან დაკავშირებით მოგხსენებთ. ქარხნის ტერიტორია, ეგრეთ წოდებული სამრეწველო ზონის ტერიტორია დაახლოებით მოიცავდა 28 ჰექტარს და ეს ნიშნავდა, რომ უნდა გაჩერხილიყო 28 ჰექტარზე ტყით დაფარული მიწის ფართობი. ამაზე ნებართვა გაცემული იყო? არა, ამაზე ნებართვა არ იყო გაცემული. განაცხადი და შესწავლა გარემოზე მოქმედების შეფასება ამას მოიცავს, რომ შესწავლილი ყოფილიყო რა გავლენა იქნებოდა ამა თუ იმ კომპონენტებზე გარემოსი კომპანიის იქ ფუნქციონირების შემთხვევაში.
და გავლენა ექნებოდა კიდევ ერთხელ მეორე უნდა გაჩეხილიყო 28,000 კვადრატული მეტრი ტყით დაფარული ფართობი, უნდა მოხსნილიყო ნიადაგის ნაყოფიერი ფენა, წარმოიქმნებოდა რისკი იმისა, რომ შეიძლება დამიძურებულიყო როგორც მიწის ქვეშა, ასე მიწის ზედა წყლები და გავლენა ექნებოდა ატმოსფერულ ჰაერზე და რაც მნიშვნელოვანია ადგილობრივ ბიომრავალფეროვნებას. აღნიშნულიდან გამომდინარე, კომპანიაში გარემოსდაცვითი ჯგუფის მიერ მოხდა შეცვლა გადაწყვეტილების, მიუხედავად იმისა, რომ გაძვირდა ეს პროექტი და 25 კილომეტრი ტრანსპორტირება ხდება, უნდა მოხდეს ამ პროექტის ფარგლებში 25 კილომეტრით ამ მადნის ჩვენ არსებულ ინფრასტრუქტურამდე და შესაძლოა თქვა 25 კილომეტრის გზის ხარჯი ეს არის მინიმუმი, რაც დაემატა მშენებლობა და თავისთავად ტრანსპორტირება და ადგილზე რეალურად ხდება მხოლოდ გაფართოება გამოსატუთი მოედნების, რაც გულისხმობს არა მშენებლობას, არამედ მიწის მოსწორებას და მოშანდაგებას და ეგრეთ წოდებულ MSP ფენის დაფენას. სხვა ინფრასტრუქტურული პროექტი არც ხის გაჩეხვა გვიწევს. ამ ინფორმაციის გაცემის ეს გუშინ რატომ და რასთან დაკავშირებით იყო პრეტენზიები დაფიქსირებული, როდესაც ხმაურით გაგრძელდა შეხვედრა, რომელიც უნდა ყოფილიყო ინფორმაციული თქვენი გეგმის მიხედვით. აქ უშუალოდ ჩვენ ველოდებოდ თან ეს იყო საჯარო განხილვა, ანუ ჩვენი დოკუმენტის რაც მომზადებული იყო გარემოზემოქმედების შეფასების ანგარიში, იყო საჯარო განხილვა და ველოდებოდით შენიშვნებს. თუ რა შენიშვნები გამოიწვევდა ეს დოკუმენტაცია, რაც ჩვენ მიერ იყო მომზადებული და ექსპერტების მიერ იყო შესწავლილი. და ჩვენ ველოდებოდით შენიშვნებს, მაგრამ სამწუხაროდ დოკუმენტთან დაკავშირებით და ამ პროექტთან დაკავშირებით არანაირი შენიშვნა არ ყოფილა, აპელირება იყო სულ სხვა საკითხებზე. ხო, რაღაცა ალტერნატიულ კვლევაზე, ხო, თუ ასწავლები ბატონო. ბატონ გიორგი, მე თუ შეიძლება ასევე ერთი მიმართულება მინდა რომ თქვენი ყურადღება მივიპყრო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საზოგადოებას აუხსნათ, რომ ეს არის მძიმე მრეწველობა. მძიმე მრეწველობა, რომელიც ბუნებრივია, კაცრად რეგლამენტირებულ საკანონმდებლო ჩარჩოებშია მოქცეული. ისედაც. ბუნებრივია. ჩვენი საქმიანობა გულისხმობს ამ საწარმო საქმიანობა მოიცავს 40 წელს. ეს არ არის პრობლემები, რომელიც გუშინ დაგროვდა, ამ თვალსაზრისით თუ კი ასეთი პრობლემები არსებობს და რაციონალურ არგუმენტებს დავეყრდნობით, მაგრამ უაპელაციოდ საუბარი იმასთან მიმართებით, რომ კომპანიას, რომელშიც არსებობს ობიექტურად სხვადასხვა საკითხები დაგროვილი, ერთ დღეში ამ საკითხების გადაწყვეტა არ ხდება. ჩვენი სკეპტიკოსები, მე მათ ვცდილობ, რომ იყო მაქსიმალურად კონსტრუქციული, მთავარი მიზანი და მთავარი ლაიტმოტივი მათი განცხადებების არის ის, რომ არსებობს რაღაც ალტერნატიული კვლევები, რომლის ვალიდურობასაც სრული პასუხისმგებლობით მინდა გითხრათ კომპანიის სახელით. ჩვენ კითხვის ნიშნის ქვეშ ვაყენებთ, ვინაიდან მათ ამ კვლევის ჩატარების ტექნოლოგიური მეთოდოლოგიის შესახებ ინფორმაცია საჯაროდ ჩვენთვის არ მოუწოდებიათ. არ მიუმართიათ ამ დარგში მაკონტროლებელი სტრუქტურებისთვის. დროის რა ინტერვალზეა საუბარი ჩვენთვის რთულია. წიაღის სტრუქტურა თავისი ტექტონიკური პროცესებიდან გამომდინარე საკმაოდ სპეციფიურია და მათ შორის კლიმატზეც არის დამოკიდებული, თუ რა პერიოდში მოხდება სინჯების აღება და რა პროცესები უსწრებს ამ ყველაფერს წინ. ამიტომაც აპელაცია იმასთან მიმართებით, რომ ცალსახად ჩვენი არსებული სინჯები და ჩვენ ექსპრეს ლაბორატორიის პროცესში ბუნებრივი სახელმწიფოსთან კოორდინაციის გარემოს ეროვნულ სააგენტოსთან მუდმივ რეჟიმში ვახორციელებთ ადგილზე მონიტორინგის მართვას, არანაირი გაუარესება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დაშვებულ ზომაზე მეტი გაფრქვევა არ უნდა იყოს სინჯი აღებული, თუ ის ადამიანისათვის, თუ ის რეგლამენტის მიხედვით დადგენილ ნორმებს აჭარბებს ზიანის შემთხვევაში. ამ ნაწილზე თქვენ რა პასუხი გაქვთ და რა პასუხისმგებლობას იღებთ? ანუ როცა არ უნდა იყოს, თუ კი ვსაუბრობთ იმაზე, რომ რაღაც გამოფრქვევის შედეგად ადამიანი შეიძლება მოიწამლოს, ან რაღაც საფრთხე შეექმნეს მის ჯანმრთელობას, რა მნიშვნელობა აქვს როგორ ამინჩი აღებული სინჯი აღებული? ეს კომპანიის გარემოსდაცვითი სტრატეგიის სტრატეგიის ნაწილი იყო, იქ არის ეს რა თქმა უნდა და მე გარემოსდაცვით სტრატეგიაზედაც ვისაუბრებ, უბრალოდ ხო, რადგან თქვენ ახსენეთ, რომ კითხოს გავცემ პასუხს. პირველი რომ ის რაზედაც იყო საუბარი ალტერნატიულ სინჯებს, ეს ამ ლოკაციას არ ეხება, რომელზედაც გუშინ იყო საჯარო განხილვა, ესა ძალიან მნიშვნელოვანია, სულ სხვა ლოკაციაზეა საუბარი და სულ სხვა ტერიტორიაზეა საუბარი და ამით აპერირებდნენ, რომ იმ ტერიტორიაზე, რომელ ტერიტორიაზეც ისევ ეჭვქვეშ დგას ეს სინჯები და საკვლევი სიტუაცია თუ იმ ტერიტორიაზე თუ რაღაც პრობლემები აქ როგორ მოხდება ამ პრობლემების აღმოფხვრა, ანუ იმ განხილვის გუშინ ასე ჩვენ განვიხილეთ, საერთოდ არ ეხებოდა ამ საკითხს მათი ის წარმოდგენილი ეგრეთ წოდებული კვლევის შედეგი.
რაც შეეხება სინჯებთან დაკავშირებით მოგახსენებთ რომ კომპანიაში დღევანდელი მდგომარეობით გვაქვს საერთაშორისო სტანდარტების გარემოსდაცვითი მონიტორინგის ახალი სისტემა, რაც გულისხმობს ყველა გარემოზე კომპონენტებზე წყალი, ჰაერი, მიწა და ასე შემდეგ ყველა კომპონენტის სრულფასოვანი ანალიზების ჩატარებას, გვაქვს განსაზღვრული შესაბამისი ლოკაციები, სადაც ვიღებთ სინჯებს, ის მაღალი რისკის მდებარე ლოკაციები. გვაქვს უახლესი საქართველოში მინდა ვთქვათ, რომ ჩვენ გვაქვს უახლესი გარემოსდაცვითი ხელსაწყოები, რომელიც არავის არ აქვს საქართველოში და ჩვენ მოახერხეთ ამის შეძენა და იმპორტირება ქვეყანაში და ვახორციელებთ ამ უახლესი ტექნიკით. გარდა ამისა, რომ ჩვენ ვახორციელებთ ჩვენი საკუთარი გარდა ამისა, რომ ჩვენ ვახორციელებთ ჩვენი საკუთარი გარემოსდაცვითი ლაბორატორიის საშუალებით, ასევე ალტერნატიულ სინჯებს ვატარებთ საქართველოში არსებული დამოუკიდებელ აკრედიტებულ ლაბორატორიებში. ვინაიდან ისევ არ გამოიწვიოს კითხვის ნიშნები, რომ კომპანიას თავის ლაბორატორია აქვს და შეიძლება ისე მათ დახატონ ეს სურათი. და მაშინ მინდა იმ გრძელვადიან გეგმაზე კითხოთ, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომ და ამბობთ, რომ გარკვეული პრობლემები შეიძლება არსებობდეს და მძიმე მრეწველობასთან დაკავშირებით მუდმივად ჭირდება მუშაობა იმისათვის, რომ თუნდაც ეს პრობლემები არ გაჩნდეს. როგორი არის სტრატეგია, როცა ვსაუბრობთ გაუმჯობესებაზე კიდევ უფრო მეტად გარემოსთან მიმართებით ამ მრეწველობის განხორციელებას? გარემოსდაცვის სტრატეგიას მოგახსენებთ, მნიშვნელოვანია ძალიან ერთი ფაქტორი, რომ 2016 წელს კომპანიამ, როდესაც გადაწყვიტა გარემოსდაცვითი პოლიტიკის შემუშავება, საერთაშორისო ცნობილი გარემოსდაცვითი სფეროში ცნობილი კომპანია გოლდერთან გაფორმდა ხელშეკრულება და დაიწერა ამ კომპანიასთან თანამშრომლობით გარემოსდაცვითი პოლიტიკა. გარემოსდაცვითი პოლიტიკა ერთი კუთხით გულისხმობს კომპანიის აღებულ ვალდებულებას ქვეყნის მიმართ, ანუ ის ვალდებულება, რაც სახელმწიფოს მიმართვა გარემოსდაცვითი ეს ერთი საკითხია, მაგრამ როდესაც პოლიტიკის დოკუმენტს შეიმუშავებ, ეს არის ის ვალდებულება, რასაც კომპანია გადაწყვეტს თვითონ, რომ ჩვენ დამატებით ვალდებულებასაც ვიღებთ გარდა არსებული ვალდებულებისა. ამ გარემოსდაცვითი პოლიტიკის დოკუმენტის ფარგლებში კომპანიამ აიყვანა შესაბამისად გარემოსდაცვითი საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინებით ახალი ჯგუფი, გარემოსდაცვითი ჯგუფი დამატებით. შესაბამისად ჯგუფის გადამზადება მოხდა. ჯგუფი ქართულია? კი, საზღვრების გარეთ მოხდა გადამზადება ISO 14001-ის გარემოსდაცვითი მენეჯმენტის სისტემების მიხედვით, რა თქმა უნდა. შემდგომ განხორციელდა გარემოსდაცვითი პროგრამის დაწერა და პროგრამა არის 107 პუნქტიანი და 10 მილიონებით ინვესტიციას განხორციელდება ამ პროგრამის ფარგლებში და ყველა პუნქტი 107 პუნქტი გათვალისწინებულია მხოლოდ გარემოსდაცვითი ღონისძიებების, შემარბილებელი ღონისძიებების, მონიტორინგის და ყველა პრევენციული ღონისძიებების, რაც საერთოდ მინიმუმამდე დაიყვანს. ეს გეგმა, რომელსაც თქვენ ეს გეგმა არის დროში გაწერილი, რა თქმა უნდა, მაქსიმუმი ამ გეგმის არის 3 წლიანი, 3 წელიწადია გაწერილი, მაგრამ მინდა გითხრათ ერთი რამ. ეს გეგმა, გარემოსდაცვითი პროგრამა მიღებული იყო 2017 წლის მეორე დეკადაში. შესაბამისად, ჩვენ მოვასწარით 2017 წლის მეორე დეკადიდან 70 პუნქტი ამ გეგმიდან გაგვეხსნა და დაგვეწყო მუშაობა. მოვასწარით ის, რომ 2017 წელს გარემოსდაცვითი პოლიტიკის დოკუმენტები და ასევე გარემოსდაცვითი ნებისმიერი გეგმები, რაც შესამუშავებელი ქონა, შევიმუშავეთ, თარგმნეთ, შევათანხმდეთ საერთაშორისო კომპანიასთან, შემდგომ შევათანხმდეთ სამინისტროსთან და ეს არ არის მარტივი დამერწმუნეთ, საკმაოდ რთული პროცესი იყო, მაგრამ მოვახერხეთ ჩვენ ეს 2017 წელს, ასევე მოვახერხეთ 2017 წელს ის შემარბილებელი ღონისძიებები, რაც მშენებლობას უკავშირდება გარემოსდაცვითი კუთხის, ეს გამწვენდი ნაგებობები იქნება, დამცავი ნაგებობები იქნება, ვერმები თუ ასე შემდეგ. ამ ყველაფრის დატენდერება იმისათვის, რომ პროექტები დადებულიყო, გვაქვს უკვე სახეზე პროექტი და რამოდენიმე პროექტი განსახორციელებელი და წელს უკვე გამოვაცხადეთ ჩვენ ამ პროექტებთან დაკავშირებით შესრულებაზე ტენდერი და ეხლა ველოდებით ამ ტენდერში გამარჯვებულ კომპანიებს, რომლებიც დაიწყებენ მშენებლობის პროცესს სულ უახლოეს თვეებში. აუცილებლად კითხოთ სამომავლო გეგმებს და ამ პროექტებთან დაკავშირებით, მაგრამ მინდა კიდევ ერთხელ დავუბრუნდე იმ ლაბორატორიული კვლევის შედეგებს, რომელზეც თქვენ ამბობთ, რომ არ გაქვთ სანდოობა. გარემოსდაცვის სამინისტროს მხრიდან თუ არის აღიარებული რომელიმე ის კვლევა და ლაბორატორიული ამ დროს სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან უკვე არსებული მიმართულებები თუ არის? მე მინდა გითხრათ, რაც შეეხება გარემოსდაცვის კუთხით. ჩვენ აქ ვსაუბრობთ საკითხზე, რომელიც 40 წლიანი მემკვიდრეობით ერგო კომპანიას გარემოსდამიზურების კუთხით, თუმცა არა, ისე თქვა მინდა რომ მოკლედ ახსნათ, არის ისტორიულ დამიზურების კერები.
მინდა აღვნიშნო და ხაზი გაუსვა იმას, რომ საწარმოს ექსპლუატაციის პროცესში არანაირი ჩაშვება მდინარეში არ ხდება და არანაირი კერა არ არსებობს საწარმოს ექსპლუატაციის პროცესიდან. ერთადერთი დამინძურების წყარო თუ რამე არსებობს, ეს არის ქანები, როდესაც მაღალი უხვი ნალექვის პერიოდში ხდება ქანების გარეცხვა და დიფუზიური დამინძურება ხდება ამა თუ იმ მდინარეების. ეს არ არის საწარმო პროცესზე მიღებული, ეს პირველი. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო, რომ გარემოსდაცვის სამინისტრომ კომპანიას, სადაც ეხლა ფუნქციონირებს, მდინარეებზე, მაშავერა და კაზრეთულზე დააყენა სპეციალური მონიტორინგის სისტემები, რომელიც ონლაინ რეჟიმში თუ იქ გადამეტება იყო კომპონენტების, იღებს სინჯებს და შესაბამისად ხდება ამ სინჯების ლაბორატორიული კვლევა და ამ ლაბორატორიული კვლევის საფუძველზე თუ გადამეტებული იქნა, რა თქმა უნდა, კომპანიას შესაბამის სანქციები ტარდება. მინდა გითხრათ, რომ სტატისტიკურად რო გადავალოთ, ახლა ამ დაყენებული 2015 წელს დაყენდა ეს მონიტორინგის გარემოსდაცვის სამინისტროს სისტემები. 2015-2016 წლებში სტატისტიკურად კვარტალურად იყო ხოლმე გადამეტება, მაგრამ 2017 წელს ჩვენ საერთოდ ფაქტიურად არ ქონია ამ კუთხით, სადაც ეს მონიტორინგის სისტემა აყენია და ეს არის სამინისტროს მონაცემები, ხო? კი, რა თქმა უნდა. და შესაბამისად ჩვენც ვიღებთ იმავე წერტილზე ყოველდღიურ სინჯებს, ვიღებთ იგი ანალოგიურ წერტილებზე და ვატარებთ როგორც ჩვენ კომპანიაში, ასევე გარე დამოუკიდებელ ბატონო მირან, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც ბატონი კოტი საუბრობდა და ამ დღეების განმავლობაში ჩვენც ვაპირებთ, რომ ინფორმაციების სრული ტრანსლირება გავაკეთოთ. რა არის მაინც კომპანიის განვითარების გეგმა და ამ ყველაფრიდან გამომდინარე მათ შორის პრიორიტეტებიც. მადლობთ. გუშინდელი დღე ორი წინადადებით დავასრულებ. მე ვფიქრობ, იყო ლაკმუსის ქაღალდი ყველასთვის და პირველ რიგში იმისთვის, რომ ეს საკითხები უნდა იქნეს პროფესიულ ჭრილში განხილული და ამ თემებით სპეკულირება და მით უფრო პოლიტიზირება ნამდვილად ჩვენი დღის წესრიგი არ არის და შესაბამისად ყველას მინდა მოუწოდო კიდევ ერთხელ რომ დავრჩეთ საქმიან პროფილში და ნუ შევძლებთ რომ შევქმნათ რაღაც დამატებითი ხელოვნური ინდიკატორები, რომელიც პროცესის ესკალაციას უზრუნველყოფს ყველა მხარისთვის. ჩვენ ვართ კომპანია და მე მინდა ღიად გითხრათ დეკლარირებულად, რომლის მიზანიც არის და ეს არის ბიზნესი. უნებრივია თქვენ ხართ ალბათ ყველაზე დიდი ლობისტი თქვენი ჯგუფი ამ ქვეყანაში დამოუკიდებელი ბიზნესის. მაგრამ ჩვენი მიზანი არის, რომ საქმიანობა იყოს კომერციულად მიმზიდველი, შექმნას ახალი საინვესტიციო პროექტები, დაასაქმოს მეტი ადამიანები და ბუნებრივია ჩვენი საქმიანობის სპეციფიკიდან გამომდინარე იყოს რეგიონში ეკოლოგიური წონასწორობის ბალანსი. ეს არის ესეთი მრეწველობა გვაქვს, ნუ ჩვენ ახალს არაფერს არ ვაკეთებთ. თავარი არის, რომ მოქმედი რეგულაციების სრული დაცვით მიყვებით ყველა საწარმოო პროცესს და დღევანდელი დღის მდგომარეობით არავითარი გვერდითა პროცესები ამ კუთხით არ მიმდინარეობს. კომპანიაში დასაქმებული ყავს 3000 ადამიანი და ეს რიცხვი მზარდია. ახალი პროექტით, რომელიც მხოლოდ თეთრი წყაროს მიმართულებით პირველ ეტაპზე ხორციელდება, ჩვენ შეგვიძლია დამატებით 500 ადამიანის დასაქმება, რაც დამეთანხმებით რეგიონისთვის უდიდესი ეკონომიკური შვებაა. ამ ადამიანების უკან დგანან ოჯახები და ჩვენ ყველანი ორიენტირებულები ვართ იმაზე, რომ შევქმნათ მაქსიმალურად სტაბილური და მშვიდი გარემო იმისათვის, რომ ჩვენი დასაქმებულები თავს გრძნობდნენ კომფორტულად. ჩვენ ყავს ერთ-ერთი ყველაზე მოდერნიზებული და მოქნილი შრომის დაცვის უსაფრთხოების სამსახური. ეს არის სამსახური, რომელზეც დგას ჩვენი განვითარების მომავალი ათწლეულები. ბატონი კოტე წარმოადგენს იმ სამსახურს, რომელიც არის ამ განვითარების ჭრილში ჩვენი პრიორიტეტული ემისარი. ეს არის ხალხი, რომელსაც აქვს კომპეტენცია, დარგის საუკეთესო ექსპერტები ჩვენს ქვეყანაში და არა მხოლოდ და შესაბამისად მათი უგულებელყოფა ნებისმიერი კვლევების ჩატარების პროცესში იმ გადმოსახედიდან, რომ ესენი კომპანიის წარმომადგენლები არიან, თითქოს და შესაძლოა მიკერძოებულები იყვნენ, ჩვენ ამ არგუმენტაციას ვერ მივიღებთ. ამიტომაც ვაყენებთ კითხვის ნიშნისთვის ყველა კვლევას, სადაც ჩვენი დარგის ექსპერტები არ მონაწილეობენ. ეს ბუნებრივია. კომპანია, რომელიც ქმნის ახალ საინვესტიციო ვალდებულებებს, გამოიხატება კონკრეტულად ამ პროექტში ბატონ გიორგი 30 მილიონი ლარით. ეს საინვესტიციო ნაწილი? ეს ნიშნავს იმას, რომ თეთრი წყაროს მიმართულებით თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში ჩვენ ვაჩენთ ახალ შენატან საბიუჯეტო კუთხით, ეს არის 5.160.000 ლარი მხოლოდ მოსაკრებლის სახით. ამას ერთვის დამატებითი რეგულირების გადასახადი სახელმწიფოში ეკონომიკის სამინისტროში, რომელიც 2 მილიონ ლარამდეა.
ამას ერთვის ისინია ბატონო გამერე. ეს არის ყოველწლიური. ამას ერთვის დამატებით დმანისის მუნიციპალიტეტის მიმართულებით დაახლოებით მილიონი ლარი ყოველწლიურად. არსებული პრაქტიკული გამოცდილება კომპანიის წარმატებული საქმიანობის არის ბონისის მუნიციპალიტეტი. ბონისის მუნიციპალიტეტი არის ერთ-ერთი ყველაზე გამართული დამოუკიდებელი შემოსავლების მქონე სახელმწიფო თვითმმართველი ბიუროკრატია. 14 მილიონი ლარი არის ის ეკონომიკური კონტრიბუცია, რომელსაც ჩვენი საქმიანობით ადგილობრივი მოსახლეობა იღებს. ეს პროცესი არის უწყვეტი. დიახ. შესაბამისად, აქ სპეკულაციები დამთავრებულია. საკანონმდებლო თვალსაზრისით ჩვენ მომმართული ვართ, რომ ყველაფერი გქონდეს წესრიგში, არსებობს ხარვეზები, ბუნებრივი არსებობს გარემოს დაცვითი კუთხითაც გამოწვევები ობიექტურად არსებობს, მაგრამ დღის წესრიგი სამოქმედო გეგმა, მოლოდინები, მზაობა და საინვესტიციო ბადა, რომელიც ჩვენ გვაქვს, გვიჩენს იმ რეალურ წმენას და გვინდა ყველას ეს უთხრათ, რომ ყველაფერი არსებული საკანონმდებლო რეგულაციების ფარგლებში განხორციელდება. მადლობა დიდი, კი გადავაცილეთ დროს, მაგრამ საკმაოდ საინტერესო საუბარი შედგა. მადლობა თქვენ ამისთვის. მე მგონია, რომ მიღმა იმ უპირატესობებისა, რასაც ადგილობრივი მოსახლეობა, სახელმწიფო ბიუჯეტი და ყველა იღებს, მნიშვნელოვანია მართლა გავერკვეთ იმ დეტალებში, რაზეც საუბრობდნენ კონსტანტინე ხაჭაპურიძე, რომელიც RMG-ის გარემოს დაცვითი მმართველია და ასევე ამირან ქართველიშვილი, ამავე კომპანიის RMG-ის კორპორატიული მმართველის მოადგილე, საუბარია სხვადასხვა ტიპის ლოკაციებზე, რომელიც სრულად აცდენილი იყო, როგორც კომპანიის წარმომადგენელი ბრძანებდა მსჯელობის დღეს. ყველა შემთხვევაში ჩვენ მხოლოდ დავიწყეთ საუბარი და როგორც მოგახსენეთ ამ დღეების განმავლობაში ადგილზე იმუშავებს ჩვენი ჯგუფი და ცხადია გაგაცნობთ კომპანიის და სხვების პოზიციებსაც, რომელიც იმედი მაქვს, რომ მაქსიმალურად დასწრილი იქნება პოლიტიკური შიგთავსისგან და იქნება საუბრები პირველ რიგში პროფესიული. გავაცილებ სტუმრებს და სულ მალე გიბრუნდებით ჩვენი კიდევ ერთი რუბრიკით. ვირტუალური და რადიაციული საქმიანობაზე კონტროლისა და ზედამხედველობის სისტემის ჩამოყალიბება ერთ-ერთი ძირითადი მოთხოვნაა ქვეყანაში ვირტუალური და რადიაციული უსაფრთხოების და დაცვის მექანიზმების უზრუნველსაყოფად. მაგალითად, ქვეყანაში არ შეიძლება ვირტუალური და რადიაციული მასალებით სარგებლობა თუ არ არის ამის შესახებ შესაბამისი ორგანოს მხრიდან გაცემული ნებართვა ან ლიცენზია. ამგვარად, საქართველოში დღეს მოქმედი მარეგულირებელი სისტემა კანონმდებლობა და ინსტიტუციური მოწყობა საშუალებას აძლევს რეგულირების ობიექტს, ეგრეთ წოდებულ ოპერატორს, რომ ერთის მხრივ თავისუფლად იმოქმედოს და მეორეს მხრივ მას მკაცრად აქვს განსაზღვრული საქმიანობის ფარგლები და მასშტაბები. სამწუხაროდ და ეს არ არის სასიამოვნო რეალობა, არც თუ ისე იშვიათია ვირტუალური ან რადიოლოგიური ინციდენტები, ანგნებავთ ავარიები, რომელთა ზეგავლენა მოსახლეობასა და გარემოზე დამოკიდებულია ინციდენტისა ან ავარიის გამომწვევ მიზეზებზე, ხასიათზე, მასშტაბზე, ლოკაციაზე, მეტეოროლოგიურ პირობებზე, ბევრი სხვა ფაქტორიც არსებობს. სწორედ ამ საკითხებზე მუშაობს მინდა ყველა მიცოდეს ვირტუალური და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტო, რომელიც გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სტრუქტურული ერთეული გახლავთ და წარმოადგენს მარეგულირებელ ორგანოს ვირტუალური და რადიაციული უსაფრთხოების სფეროში. მე მინდა აქვე ავუნიშნო, რომ ბიზნესსა და სახელმწიფოს შორის ურთიერთობა ვირტუალური და რადიაციული უსაფრთხოების სფეროში განსაზღვრავს სისტემის სრულფასოვან მუშაობას და ამ საკითხზე სამსჯელოდ მოვიწვიეთ სწორედ სტუმრები. ვასილ გედევანიშვილი, ვირტუალური და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტოს ხელმძღვანელი და დავაანონსეთ კიდეც წინა შეხვედრისას, რომ ამის თანაწამყვანი სტატუსი ექნება შორენალ ვორქიბაინძე, სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელს და პოლიტოლოგს დილოშიდობის. ვასილ მოგესალმებით. სასიამოვნოა, რომ ხართ ჩვენთან ერთად სტუდიაში. ბატონო, თქვენგან მინდა დავიწყო იმ კომპონენტების შესახებ საუბარი, რომელიც თავად ამ ლიცენზიას და შესაბამისად, უკვე კანონის შესაბამისად მოქმედებას გულისხმობს, იმისათვის რომ ბიზნესმა ზუსტად იცოდეს რა კომპონენტებს უნდა აკმაყოფილებდეს, რომ ერთის მხრივ კონდეს როგორც აღვნიშნეთ თავისუფალი მუშაობის შესაძლებლობა და მეორეს მხრივ არ დაირღვას ის უსაფრთხოების ნორმები, რომელიც მათ და შესაბამისად მათ გვერდით მყოფ ადამიანებს შეექმნის რაიმე პრობლემას. იდეაში ასევე მნიშვნელოვანი თვითონ სააგენტოზე, მის როლზეც და ფუნქციებზეც, რომ გასაკეთებს და როგორ მადლობა მოწვევისთვის. მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. დაგვისმენთ რომ ისათვის რომ მაგას მოსახლეობას გავაგებინოთ საკითხების შესახებ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი სააგენტო დაფუძნდა 2016 წელს და მის ძირითადი ფუნქცია, როგორც უკვე აღნიშნეთ, არის ამ სფეროს რეგულირება ქვეყანაში. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ თავისი ბუნებით რადიაცია საშიშია, მიუხედავად იმისა, რომ იმავდროულად ძალიან სასარგებლოა და ბევრი მიმართულებით გამოიყენება
ძალიან აქტიურად მთელ სოფლიოში, როგორც ჭანდაცვაში, მეცნიერებაში, ინდუსტრიაში და ენერგეტიკაში და საკმაოდ დიდი სარგებელი მოაქვს ზოგადად ადამიანისთვის. მაგრამ ამას ჭირდება თავისუფლ რეგულირება იმისათვის, რომ დასული იყოს უსაფრთხოება. თუ დაკავშირებულია საკმაოდ მაღალ რისკებთან აღნიშნული საქმიანობა, სწორედ ამ მიზნით არის შექმნილი სააგენტო, რომელიც რეგულირებას ახდენს ორი მიმართულებით: ლიცენზირების და შემდგომ უკვე ინსპექტირების და კონტროლის გზით. ბუნებრივია, ჩვენსაც საუბრობთ ლიცენზირებაზე და ინსპექტირებაზე, ვითვალისწინებთ ამ დროს ბიზნესის თავისუფალი მუშაობის საშუალებას და ეფექტურობას და განვითარებას, რომ არ მოხდეს რაღაცა გადააფარვა, ასე ვთქვათ, და რაღაცა შეზღუდვები ბიზნესისთვის. და შესაბამისად, ყველა ეს მოთხოვნები, რომელიც დადგენილია ჩვენს მიერ, არის აუცილებელი პირობები იმის გათვალისწინებით, რომ რადიაციული უსაფრთხოება იყოს დაცული. ვინაიდან წიაღების შემთხვევაში ძალიან დიდია იმის რისკი და იმის ალბათობა, რომ საკმაოდ მძიმე შედეგები გამოიწვიოს ამა თუ იმ რკომა ინციდენტმა ან ავარიამ. შესაბამისად, ძალიან ბევრი რეგულაცია მოქმედებს, რომელიც განსაკუთრებით ბოლო წლებში მივიღეთ, 2 წლის განმავლობაში მივიღეთ, მათ შორის მთავრობის დადგენილებები და ტექნიკური რეგლამენტები, რომელიც ავალდებულებს ამა თუ იმ რადიოაქტიული საქმიანობის განმახორციელებად ორგანოებს, რომ დაიცვას ეს მოთხოვნები. ამაში მდგომარეობს მოთხოვნები, ერთის მხრივ არის გამოყენების უსაფრთხოების წესები უნდა იქნეს დაცული, რომ პროცესში არ შეიყენებს, თქვა მარტივ მაგალითს რა ავიღოთ, რომ რასაც იყენებს ამა თუ იმ წყაროს ინდუსტრიაში, თქვა რაღაცა გასაზომად რაღაცის, თქვა ხშირად იყენებენ ჩვენთან ხელსაწყოებს, რომელთაც ზომავენ, თქვა მილებს, თქვა რამდენად კარგად არის შედუღებული და ხომ არის მიკრობზარები. და ხდება ამის გამოყენება. ამ საკმაოდ მაღალ გამოსხივების მქონე აპარატებია, რომელიც ერთის მხრივ უნდა შენახული იყოს უსაფრთხოდ, რომ დაცული იქნას უსაფრთხოება, მეორე მხრივ თვითონ გამოყენების პროცესში უნდა იქნეს დაცული შესაბამისი სტანდარტები. და სწორედ როდესაც იწყება საქმიანობა, ჩვენ ლიცენზიის გარეშე არ შევძლოთ დაიწყოს საქმიანობა, მხოლოდ ჩვენთან ლიცენზიის აღების შემდგომ შევძლოთ საქმიანობის დაწყება, მოგმართავენ წარმოადგენენ დოკუმენტაციას, როგორ აპირებენ შენახვას, სად აპირებენ შენახვას, რა პირობებით აპირებენ ამის გამოყენებას, ვის მიერ იქნება გამოყენებული, ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბიზნეს ბატონო, რომელსაც თქვენ ძალიან უფრთხილდებით გულისხმობ მათთან ურთიერთობას, რომ ზედმეტი რეგულაციები და შეზღუდვები არ იყოს. რა ეტაპზე შემოდის მარეგულირებელი მათთან ურთიერთობაში? ეს ცხადია ეხება მათ შორის იმ ნაწილსაც, როცა არის საუბარი სტრატეგიული პროდუქტის ვაჭრობაზეც. მაგრამ მთლიანობაში რა ეტაპზე ერთვება თვითონ მარეგულირებელი? მარეგულირება საქმიანობის დაწყებამდე, იმიტომ რომ ჩვენი ნებართვის გარეშე საქმიანობის დაწყება არ შეუძლია. ჩვენ თუ არ დავწუნდებით და სახელმწიფო სწორედ ამას უზრუნველყოფს, თუ არ დაწმუნდება უსაფრთხოებაში, მან დააძლევს უფლებას, რომ საქმიანობა განახორციელოს. მაშინ რაც ჩვენ დავწუნდებით, რომ ის ადამიანები, ვინც მასთან მუშაობენ, შესაბამისი კვალიფიკაცია აქვთ, ანუ ჩვენ უნდა წარმოგვიდგინონ დიპლომი, თქვა კვალიფიკაცია დამასწორებელი დოკუმენტები, ტრეინინგები თუ გავლის მიმართულებით, მათ შორის როგორ გამოიყენება ესა თუ ის წყარო, მათ შორის კვალიფიკაცია აქვს თუ არა და შესაბამისად ამავდროულად იმ შემთხვევაში თუ ინციდენტი მოხდება, რას აკეთებს და როგორ უზრუნველყოფს ამ ინციდენტის ლოკალიზებას. ანუ წინასწარ გვაქვს ჩვენ შედგენილი გეგმები, თქვა და ვიცით კრიტერიუმების ვარიანტი. ყველა შესაძლო შემთხვევაში რას ვაკეთებ, თქვა. რაღაც ვარიანტები, რაღაც თეორიულად რა შეიძლება მოხდეს, თქვა, რაღაცა. ხო, მე დაშვებები რა, ეგრეთ წოდებული. არის ამ დაშვებებში როგორ ვიქცევით? რომ მაქსიმალურად გასაზღვრები გქონდეს გეგმები მათ შორის და ხო დამშვენებთ ვაძლევთ ლიცენზიას და ხდება პირველად გადამოწმება შემდგომ უკვე მე ამ ლიცენზიის წელიწადში ერთხელ, 2 წელიწადში ერთხელ ხდება ჩვენთან სამსახურის მიერ შემოწმება ამ ნორმების ადგილზე ხდება დაცვა თუ არ ხდება დაცვა. შორნე, რამდენად ინფორმირებულია ამ შემთხვევაში ბიზნესი, ანუ ის ვისაც უწევს მარეგულირებელთან ურთიერთობა, რამდენად ხელმისაწვდომია ინფორმაცია გასაგებია, რომ თავად მარეგულირებელს აქვს კონკრეტული, თქვა, კრიტერიუმები შესაძლებელია მათ ვებგვერდზე საკმაოდ მრავალფეროვანი ინფორმაციის მიღება და ყველა დოკუმენტაციის მიმართვის შემთხვევაში მიღება, მაგრამ რამდენად ვართ დღეს ინფორმირებულები ყველა ამ საჭიროების შესახებ რეალურად გარშემო შენ დარწმუნებული, რომ ბევრ კომპანიასთან ქონია შეხება და ურთიერთობა. რამდენად იციან მათ, რომ ეს საჭიროებები არ არის მხოლოდ ვალდებულების შესრულებისთვის რეალურად არამედ ჭირდებათ მათვე იმისათვის, რომ ყველაფერი იყოს რიგზე. ამ სფეროში ეგეთ ინფორმაციის მიწოდებას და თანამშრომლობას ერთის მხრივ მარეგულირებელსა და მეორეს მხრივ ბიზნესებს შორის ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. დღეს ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისით ეს პრობლემა აღარ არსებობს. იმიტომ რომ ის რომ კანონი გავალდებულებს მას შემდეგ რაც შენ ამ პროდუქციას შემოიტან, თქვა საქართველოში, რომ
პირველ რიგში საქმიანობისთვის უნდა მიმართო სააგენტოს, ამის შემდეგ უკვე გააქვს შესაბამისი კრიტერიუმები, პროცედურები, რომელიც უნდა შეასრულო. მაგრამ აქ პრობლემას ვერ ვხედავ, მაგრამ ჯერ კიდევ მგონია, რომ აი ეს დიდი კონტექსტი, რომელშიც ამ ბიზნესებს უწევთ მუშაობა, კარგად მაინც ვერ აგვაქვს გაცნობიერებული, რაზე ვლაპარაკობთ ჩვენ. ხო, ანუ ეს მთელი სისტემა, რასაც ვსაუბრობთ, ვირტუალური რადიაციული უსაფრთხოება, გავრცელებლობა, ეს არის საერთაშორისო ვალდებულებები. უფრო ძალიან მაღალი რაღაცა დონის, ასე რომ ვთქვათ, ღირებულება, სიკეთე, რომლისთვისაც ჩვენ ვცდილობთ თითოეული ნაციონალური კანონმდებლობა, რომ დაიხვეწოს და შესაბამისობაში იყოს საერთაშორისო ნორმებთან. აი საქართველოს არის მაგალითად თქვენ რომ შეხვიდეთ ვასიკოს სააგენტოს საიტზე, ნახავთ რომ საერთაშორისო კანონმდებლობა არის პირველად და შემდეგ ეროვნული კანონმდებლობა, იმიტომ რომ მთლიანად საერთაშორისო რეგულაციები, ასე რომ ვთქვათ, განსაზღვრავს ამ სფეროს რეგულირებას და აქ არის მთავარი, რომ ჩვენ სახელმწიფო დონეზე როგორ ვასრულებთ ამ რეგულაციებს და შემდეგ უკვე როგორ საჭიროებები გვიდგას რეალურად დღის წესრიგში იმისათვის, რომ მათ შორის ვაჭრობისას არ შეგვექმნას პრობლემები, მათ შორის მარეგულირებელს კონდეს ყველა ბერკეტი ხელთ, როდესაც შემოდის ან თუნდაც პირიქით ექსპორტი ხდება ასეთი რადიაციული ნივთიერებების. პირველ რიგში ეს არის ესე კი როგორ პასუხობს კანონმდებლობა, რამდენად დახვეწილია ნორმები, რამდენად დროულად ხდება ყველა რეგულაციის დაცვა, მაგალითად როდესაც ბიზნესი შემოიტანს განცხადებას ნებართვაზე, რამდენად სწრაფად რეაგირებს. ნუ საინტერესოა თვითონ ბიზნესებსაც ვკითხოთ, მათ რა განცდა აქვთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ყველაფერი არის კანონით განსაზღვრული და ამ წელს ჩვენ ეხლა დანერგეთ ელექტრონული სისტემა ლიცენზირების და ონლაინ შეუძლიათ თქვათ აიღონ ლიცენზია და ნებართოთ მათ შორის როდესაც ხდება იმპორტი ამ ნივთიერების რადიოაქტიული და ოფისიდან გაუსწრულად მათ შორის გადახდაც ხდება ონლაინ და პრაქტიკულად მოქალაქეები აღარ მოდიან ჩვენ უბრალოდ კომპანიები აღარ მოდიან ჩვენთან იმისათვის რომ რაღაც დოკუმენტი წარმოადგინონ შესაბამისად ონლაინვე პასუხობთ დისტანციურად ხდება ყველაფერი კი ანუ ეს გარკვეულწილად ჩვენ უსუბუქდოთ თქვათ ეს კომფორტინგობლია არის ამავდროულად განსაზღვრული გვაქვს ჩვენ დაჩქარებული მომსახურება სამ დღეში თუ უნდა თქვათ აქამდე კანონით ერთი თვიანი ვადა გვაქვს ლიცენზიის გასაცემად დაჩქარებული მომსახურება შეუძლიათ ეს ამ ოპციითაც სამ დღეში გაიღონ და ჩვენ ამ შემთხვევაში პირველად ვანიჭებთ ის რომელიც დაჩქარებოდა სამ დღეში გავცემ და ამ კუთხით გავამოჯობესეთ რაც ბრძანეთ თქვენ საერთაშორისო ორგანიზაციებს ასეთ ჩვენ ვართ ატომენერგიის საერთაშორისო სააგენტოს წევრები სახელმწიფო ზოგადად რომელიც არის მათი მხრიდან ან თქვენთან საკმაოდ მაღალია ჩართულობა აი ეხლას აი დღეს ჩვენ მისია გვყავს ატომენერგიის საერთაშორისო სააგენტოდან 12 ქვეყნის წარმომადგენელი რომელიც სწავლობენ ქვეყანაში მარეგულირებელი ინფრასტრუქტურის ინფრასტრუქტურას კი, რამდენად ვახორციელებთ მარეგულირებელ უფლებამოსილებას. თუ რა ძალიან შედეგები როგორი არის მათი დაგეგმვა? ეს კვირა რაც დავიწყეთ ორკვირიანი ხა თუ გამოდიხარ ორკვირიანი 12 ქვეყნის ექსპერტი არის ჩამოსული მაგატეს ეგიტით, მაგატეს ოძახიდან. კი, ეგ არის. ატომენერგიის საერთაშორისო სააგენტო. და ანუ ყველა მიმართულებით ჯანდაცვის მრეწველობაში ყველა მიმართულებით როგორ ხდება ამას მარეგულირებელი კანონმდებლობის შესრულება, როგორ ხდება ამის დაცვა, ამის კონტროლი და ანუ ამ კომისიას ხელმძღვანელობს ამერიკის ბირთვული მარეგულირებელი კომისიის ერთ-ერთი რეგიონის ადმინისტრატორი კეთრინ ჰანი, რომელიც საკმაოდ ისეთი მაღალ ჩინოსანი ამერიკის ბირთვული მარეგულირებელი კომისიის და სხვა ქვეყნებიდან ყველა საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირებიდან ჩამოსულები და ეს პრაქტიკულად გახდა საფუძველი ეს მისია იმისა, რომ ჩვენ ბოლოს წლებში განხორციელებული რეფორმებმა გარკვეულწილად ინტერესი გამოიწვია მათ შორის ატომენერგიის სააგენტოში და ჩათვალეს, რომ უკვე ვართ იმ დონეზე, რომ მოხდეს ამის მონიტორინგი, რამდენად ვასრულებთ ამ ვალდებულებებს, ამ საერთაშორისო ვალდებულებებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კონვენციებია, მათ შორის ბირთვული გავრცელებლობის, მათ შორის ავარიებზე და ინციდენტებზე რეაგირების კონვენცია, შეტყობინების კონვენცია, დარჩენების კონვენცია, წევრები ვართ. წინა გადაცემაში თქვენმა წინამორბედმა სტუმარმა, ქალბატონმა მონიკამ ისეთი ეპითეტები მიუძღვნა ქვეყანას ამ თემასთან დაკავშირებით, რომ ჩვეულებრივად ისეთი ამაყი ვიჭექი აქ, იმიტომ რომ თან ჩავეკითხე აი შორენა დამემოწმებს და ანაც, რომ რეგიონზე ხო არ არის საუბარი მეთქი, ანუ რაღაც ძალიან shining country-ა. არა, ეს იყო სოფლიოს მასშტაბით გამოთქმული შეფასება. შეიძლება ძალიან რა თქმა უნდა. დავამატო.
აი თქვათ ჩვენ როდესაც რაღაცა ვამზადებთ სწავლობდით ამ სფეროს განსაკუთრებით საინტერესო იყო მაგალითად ნებისმიერ საავადმყოფოში სადაც ბირთვული და რადიაციული დიაგნოსტიკა ან თერაპია აქვთ აი ექიმების თაროებზე ან ადმინისტრაციაში ნახავთ ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტო სახელმძღვანელოებს ანუ როგორ მოკეთ ურთიერთობა დანადგარებთან მოწყობილობებთან გაიდლაინები ამ საკითხზე ჩვენ გვექნება კიდე ცალკე შევეხებით დეტალურად ვფიქრობთ რომ მოსახლეობისთვის განსაკუთრებით საინტერესოა ეს საკითხი როგორც ბიზნესებისთვის ასევე მარეგულირებლის და საზოგადოებისთვისაც ასე რომ ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა რაც შეეხება ამერიკელების და ჩვენ დონორების როლიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ამ სფეროში იმიტომ რომ აი მე მგონი ვასილიც მეც რამდენჯერმე ამ საერთაშორისო სწავლებაში მიგვიღია მონაწილეობა სადაც მთელი მსოფლიოდან ამერიკელები კრებენ მარეგულირებლის სხვადასხვა ჩართული უწყების წარმომადგენლებს და ასწავლიან და ატრენინგებენ აი როგორ უნდა უზრუნველყოთ სისტემა ყველა ქვეყანაში ჰარმონიზებული საერთაშორისო კანონმდებლობასთან ასევე უნარები შესაძლებლობები რომ შესაბამისი იყოს ამ შესაბამისი სახელმწიფო სტრუქტურების ასე რომ ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო ტარდება ჩვენი დონორების მხრიდან ასევე ხო როგორც არუდიშეთ ანუ ქაუტონ მონიკას ასე თქვათ რეაქცია ჩვენ სისტემასთან დაკავშირებით არა მისი ნათქვამი და ჩვენი რეაქცია საფრთხე თქვენი რეაქცია და მისი ნათქვამი ხო ანუ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ზოგადად ჩვენს პარტნიორებს ჩვენი სისტემის გამართულ მუშაობაში დაწყებული არა მარტო თქვათ გაიდებით და რაღაც სამართლებრივი და ასეთი კონსულტაციებით არამედ უშუალოდ ტექნიკური აღჭურვილობის თვალსაზრისით საკმაოდ ძვირადღირებული მოწყობილობები გვაქვს ჩვენ სააგენტოს რომელიც ასეულობით 1000 ევრო ღირს თითოეული როს გაზომო დაადგინო თქვათ ყველანაირი ტიპის ამ შემთხვევაში აი ეკიპირებული ხართ ბატონო პრაქტიკულად სრულად ვართ ეკიპირებულები მათ შორის ატომური ენერგიის სააგენტოსგან მივიღეთ სულ ეხლა ხანს საკმაოდ ძვირადღირებული აპარატები და პრაქტიკულად ნებისმიერი ტიპის კონტროლი შეგვიძლია განახორციელოთ თქვათ რადიოაქტიული ანუ ეხლა ახალი ოფისი გავარემონტეთ დონორების დახმარებით მოკლედ შედეგის მარეგულირებულ ორგანოსთან გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობები და ეხლა 22 მარტს გვექნება პრეზენტაცია ახალ პროექტს ვიწყებთ პრაქტიკულად ახალი რადიოაქტიული ნარჩენების საცავი საგრანტო ელემენტი მანდ არის ძალიან დიდი და ურთიერთდახმარება არა მხოლოდ ინტელექტუალური არამედ ინფრასტრუქტურული თვალსაზრისითაც შეიძლება ითქვას თუ არა რომ აი ამ მიმართულებით და თქვენი სააგენტოს გამართული ფუნქციონირებისათვის სახელმწიფომ რაღაცა მინიმალური თანხები დახარჯა ანუ რეალურად დაზოგადა თქვენ ძირითადად მაინც საერთაშორისო დახმარებით და გრანტებით სარგებლობდით თუ მთლიანად არა მე ჭვი მაქვს რომ მაინც პრაქტიკულად ხო ანუ ჩვენი რეალური ასე ვთქვათ ფინანსები რაც ხდება ბიუჯეტიდან და ფინანსები ეს არის ვთქვათ საოპერაციო გამართული მუშაობისთვის დანარჩენი ვთქვათ ესეთი მსხვილი კონტრიბუცია რაც შეეხება ამ აპარატურის და ინფრასტრუქტურის პრაქტიკულად დონორების მხრიდან ხდება და რაც მნიშვნელოვანია ეხლა 22 მარტს გვექნება პრეზენტაცია ვიწყებთ ახალი საცავის აშენებას. ანუ ქვეყანაში გვაქვს ერთი საცავი რადიოაქტიული ნარჩენების, რომელიც არის რეაქტორის ტერიტორიაზე მცხეთაში და მგონი მოძველებულია ლოკაცია არ არის სახარბიელო, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის ავტობანი ასე ვთქვათ, მატარებლის ხაზი და მდგომარეობა ძალიან ცუდია შესაძლოა ამ დონორებთან მოლაპარაკება შედგათ ევროკავშირის დაფინანსებით და შვედების დახმარებით. ესად იქნება ეს ახალი საცავები, ბატონო, მანდვე? ეს უნდა შევარჩიოთ ჯერ ადგილი შეერჩევა. სავარაუდოდ გეგმავთ, ანუ სწავლობთ ჯერ სიტუაციას, ალბათ სააკაძე არის სოფელი, სადაც არის რადიოაქტიული ნარჩენების სამარხი. კახეთისკენ რო არის, მარტყოფისკენ, იქვე სამარხი არსებობს უკვე და ანუ პრაქტიკულად შეიძლება ის ტერიტორია იქნება შერჩეული. ანუ ამის თვალყი კვლევა ჩატარდება, სწორედ პირველ ეტაპი ითვალისწინებს კვლევას. ანუ რამდენად უსაფრთხოება იქნება დაცული, რამდენად ნორმები იქნება დაცული და ამის შემდგომ უკვე მეორე ეტაპი იქნება უკვე მშენებლობა და უკვე ამ ახალი სისტემის ჩამოყალიბება, მათ შორის გადამუშავებელი საწარმოსი, მათ შორის ლაბორატორიის, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი და სწორედ ის რაღაც რეფორმები, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, გახდა საფუძველი იმისა, რომ კიდევ უფრო გააქტიურდა დახმარება ჩვენი პარტნიორების მხრიდან და ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებებს გვეუბნებთ. ხო, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ამდენი რამე ხორციელდება, არის ბევრი პრობლემა. მაგალითად ის, რომ აი ლაბორატორია, მე როგორც ვიცით, ხო, ვასილ, არ არის, რომელიც აი ამ რადიონუკლიდების შემცველობას გაზომავდა ჰაერში, წყალში, ნიადაგში, ხო? აი ამაზეც რომ ვუთხრათ, როგორ ვაკეთებთ ამის რეგულირებას. არსებობს, ანუ ორი ტიპის კვლევა არსებობს. ერთი არსებობს, ვთქვათ, რაც ჩვენ ვთქვით, რაღაც აპარატურის სპეციალური გაზომვა, მეორე ლაბორატორიული კვლევა. დეტალურად, რომელიც საკმაოდ კიდევ უფრო რთული და უფრო ძვირადღირებულია.
გარკვეულ უწყებებს აქვს ამის პოტენციალი, თუმცა ეს არის ასე ვთქვათ, რამდენიმე უწყებაში და არ არის სრულფასოვანი ერთიანი ძლიერი კომპონენტია, ესე ვთქვათ, აქვს კრიმინალისტიკურ დეპარტამენტს აქვს ვთქვათ, უნივერსიტეტს აქვს ჩვენს რაღაც ანუ პირობითად თქვენ რაღაც დაგჭირდათ შორენას კითხვიდან გამომდინარე, თქვენ გიწევთ რამდენიმე უწყებას მიმართოთ საჭიროებიდან გამომდინარე. დაგჭირდება და ძირითადად ხდება ხოლმე უფრო ესეთი სამწუხაროდ კრიმინალური შემთხვევების მქონე, რასაც დააკავეს რამდენიმე პირი თქვათ ამ რეალიზაციაზე, რაღაც ყველას ხსმენია, ასეთ შემთხვევაში ხდება ჩვენი ჩართულობა პირველადი გამოკვლევისთვის, რამას არანივთიერებაა და შემდგომ უკვე დეტალური ჭირდება ლაბორატორიული კვლევა უკვე, რომ სრულყოფილად იქნება შესწავლილი თქვათ წარმოშობა ამ ნივთიერების და ძალიან ბევრი საკუთრივ აგენტოს ბაზაზე არ არის. არა, ჩვენ ეს არ გვაქვს, ეს გარკვეულწილად აქვს კრიმინალისტიკურ დეპარტამენტს, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროში შედის და კრიმინალისტიკურ დეპარტამენტს უნდა გააკეთოს ეს კვლევა და გარკვეულწილად აქვს ეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს და ესეთი ვთქვათ სრულყოფილი კომპლექსური ლაბორატორიის პრობლემა არის. ნახეთ, ისევ შორენას კითხვიდან გამომდინარე. თუნდაც სხვაგან, მაგრამ სრულფასოვანი უნივერსალური ლაბორატორია თავს არსად არ არის. არა. აი ეს არის პრობლემა. კი. და სწორედ როდესაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ამ ახალ პროექტზე და ახალ საცავსის გადამამუშავებელზე, მისი კომპონენტი გახდება ლაბორატორიასთან. ამ ეტაპზე ჯერ არ გვაქვს ასე ვთქვათ კონკრეტულად უკვე საუბრის დონორი არ გვაქვს თქვა დაფინანსების საუბარი, მაგრამ მუშაობთ ამ ეტაპით, რომ რაღაცა ერთობლივად და ფიქრობთ ახლა ჩვენ სახელმწიფოს სამწუხაროდ არ აქვს იმის ფუფუნება, რომ ყველა უწყებას თავისი ლაბორატორია ქონდეს. და ალბათ არც იქნება ვთქვათ ესე ვთქვათ გონირული რომ ყველა რაციონალური იქნება. ამიტომ ჩვენი მიზანი რაც ერთობლივი შეჯამებისთვის მინდა მხოლოდ ერთი კითხვა დავსვა. ისევ ნებართვებზე უნდა გკითხოთ, ყველა ტიპის პროდუქტი გადის თქვენთან ნებართვას, რომელიც ქვეყანაში შემოდის? რადიოაქტიური თუ არის, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ნებართვის გარეშე შემოდან არ შეიძლება. ეს მათთვის ვიდაც ამ მიმართულებით რაიმე თქვა შეხება აქვს საკუთარი ბიზნესიდან გამომდინარე, ეს იქნება სამედიცინო სფერო თუ სხვა, მოკლედ ბევრ საინტერესო ამბავს მოისმენდით, დარწმუნებული ვარ და დაგეხმარებათ იმისთვის, რომ მომავალში ბიზნესმა გამართულად მუშაობისათვის წინასწარ შორენამ დაანონსა, ჩვენ არ ვცდებით და თან საინტერესოა შევთანხმდით, რომ შემდგომ ეთერებში ბატონი ვასილ გედევანიშვილი კიდევ გვესტუმრება. სიამოვნებით ძალიან დიდი მადლობა შევთანხმდით. შორენა დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ვასილ გედევანიშვილი ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტოს უფროსი და შორენა ლორთიფაინძე სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელი და პოლიტოლოგი. მასთან ერთად ჩვენ კიდევ რამდენიმე ეთერს დავუთმობთ ამ თემას და იდეაში ალბათ გავაგრძელებთ მომავალში, რადგან ძალიან საკმაოდ საინტერესო ნარატივის პირადად ჩემთვისაც შემცველი აღმოჩნდა ეს თემატიკა, ასე რომ მადლობა მათ. კარგი, დაგვეულდეთ ხანმოკლე რეკლამა და სულ რამდენიმე წუთში საქართველოს უნივერსიტეტი ამისი რეკლამა. საქართველოს უნივერსიტეტმა საქართველოს 7 ქალაქში რეგიონული ოფისები გახსნა. შესაბამისად, 7-ვე ქალაქში ყველა დაინტერესებულ პირს საქართველოს უნივერსიტეტის მიერ სპეციალურად მათთვის დაგეგმილი უფასო სერვისების ადგილზე მიღების შესაძლებლობა ექნება. დარწმუნებული ვარ, ეს განსაკუთრებით დაინტერესებთ მათ, ვინც წელს ემზადება გამოცდებისათვის და კიდევ ბევრი კითხვა გაუჩნდებათ და შესაბამისად ექნებათ, რომ ადგილზე მიიღონ პასუხები სხვა საინტერესო სერვისებთან ერთად. კონსტანტინე თოფურია საქართველოს უნივერსიტეტის რექტორი და თინათინ ხუდუშაურ საქართველოს უნივერსიტეტის ხელოვნებისა და ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლის დირექტორს მოსპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. პირველ რიგში ამ ოფისების გახსნის გადაწყვეტილება რატომ მიიღებთ? ეს მინდა ვიკითხო და შემდეგ თავად რეგიონალური ოფისები საქართველოს მასშტაბით 7 ქალაქში, დიახ, ეს არის თელავი, გორი, ქუთაისი, ლანჩხუთი, ბათუმი, ზუგდიდი, ახალციხე. გაიხსნათ ჩვენ რეგიონული ოფისები, სადაც ადგილობრივი ახალგაზრდებისთვის ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი. მოგეხსენებათ, ზოგადად ჩვენ რეგიონებში ცხოვრება არ არის იმდენად მრავალფეროვანი და საინტერესო როგორც დედაქალაქში და დიდ ქალაქებში. წარმოგიდგენთ, ბევრი ამ ქალაქის სადაც გაიხსნა ჩვენი რეგიონული ოფისი, კინოთეატრიც არ არსებობს და ამ დროს ჩვენ გვინდა რომ შევიტანოთ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი, რითაც ახალგაზრდები იქნებიან, მათ ექნებათ ალტერნატიული საშუალება დაკავდნენ. აქ გვექნება ძალიან ბევრი ინფორმაციის მიღების შესაძლებლობისა სხვადასხვა სერვისთან ერთად, მათ შორის იქნებიან საორგანიზაციო საკითხებში ჩართულები ამ ოფისში წარმოდგენილი ადამიანები. დიახ, მაგალითად ჩვენ არაერთი გადაცემა გქონია
საქართველოს უნივერსიტეტის სტარტაპ ფაქტორიზე, რომელიც ასევე გეგმავთ, რომ გავაფართოვოთ ჩვენი მუშაობა და მოვიცოთ რეგიონებიც და რეგიონებიდან წამოვიღოთ საინტერესო პროექტები. რეგიონებს აქტიურებთ იდეების და სტარტაპების. დიახ, ამ ჩვენ გვექნება რაღაცა ფონდი გამოყოფილი რეგიონებში და გვინდა რომ რეგიონიდან ახალგაზრდები ჩაერთონ და იწყონ მუშაობა საკუთარ სტარტაპებზე. ჩვენ გვექნება მათთვის ტრეინინგები, მრავალი მიმართულებით, მათ შორის საკუთარი მცირე ბიზნესის დაწყებასთან დაკავშირებით. გვექნება ახლა მაგალითად პირველი თელავში მოეწყო უკვე უფასო იურიდიული კონსულტაციები. რა საკითხი კრიტერიუმებს ითვალისწინებს ეს ასეთ ღონისძიებებში ჩართვის შესაძლებლობა? თუ არის რამე შეზღუდვა? სხვა ძირითადად ჩვენ რა თქმა უნდა ორიენტირებულები ვართ ახალგაზრდებზე, ეს სკოლის დამამთავრებელი კლასები და უმაღლესის დაწყებითი კურსები, თუმცა არა მხოლოდ სტუდენტებზე და სკოლის მოსწავლეებზე იქნება ჩვენი ღონისძიებები გათვლილი. საქართველოს უნივერსიტეტი არის G-Pride-ის ერთ-ერთი პროვაიდერი, ანუ ჩვენ გვინდა რომ სკოლებთან ვითანამშრომლოთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ერთ-ერთი ჩვენი და გვინდა რომ გავაგრძელოთ სკოლის მასწავლებლების დატრენინგების და გადამზადების პროგრამა. ესე რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდ ფართო სპექტრი ბენეფიციარების იქნება ამ ჩვენი შეერჩეთ მეც ეს 7 ქალაქი და დავიწყეთ ამ 7 ქალაქით, რომელშიც კიდევ უფრო მეტ ქალაქში შევავალ. მაქსიმალურად სადაც ფეთქავს კიდე ეკონომიკა, დარწმუნებული ვარ, ეგ არის ტრაფიკი, თავარი რის გამოც გაცრავოთ. ქალბატონთინა, აი გააკეთა კიდეც პრინციპში ბატონმა რექტორმა შესავალი ჩემი კითხვისთვის ყოველ შემთხვევაში, რომელიც შეიძლება ცოტა ისე ტრივიალურად ეჭირს, მაგრამ რატომ უნდა აირჩიოს? მე ხშირად სხვადასხვა ჩემი პოზიციიდან გამომდინარე მიწევს ხოლმე ამ კითხვის დასმა. რატომ უნდა აირჩიოს აბიტურიენტმა მაინდა-მაინც საქართველოს უნივერსიტეტი? აი საუბრობ ბიზნეს ენაზე კონკურენტულ უპირატესობაზე, რომელთაც მას გამოარჩევს ბაზარზე. აი თქვენი მოსაზრება მაინდა. ძალიან კარგი კითხვაა, მინდა გითხრათ და ძალიან შესაბამისი სიტუაციისთვის, იმიტომ რომ ეხლა ყველა ქართველი აბიტურიენტისათვის, ანუ ჩვენი ქვეყნის ყველა აბიტურიენტისათვის დგება ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი, როდესაც მათ საკუთარი წარმატებისკენ პირველი ნაბეჯი უნდა გადადგან, ანუ უნდა აირჩიონ სასურველი უნივერსიტეტის შემდგომი სწავლის გასაგრძელებლად. და მე მართლაც მიმაჩნია, რომ საქართველოს უნივერსიტეტი სწორედ ის ადგილია, რომელზედაც აბიტურიენტმა აუცილებლად სერიოზულად უნდა იფიქროს. ამის თქმის საფუძველს მე რამდენიმე ძირითადი მახასიათებელი მაძლევს, რომელსაც უბრალოდ დავასახელებ. პირველი ეს არის აბსოლუტურად ინოვაციური სწავლება, რომელთაც გამოირჩევა საქართველოს უნივერსიტეტი. ამაში გულისხმება პირველ რიგში თანამედროვე ტექნოლოგიური მიღწევების მაქსიმალურად აქტიური გამოყენება სასწავლო პროცესში და ეს ეხება სხვათა შორის არა მხოლოდ ისეთ მიმართულებებს, სადაც ეს მეტნაკლებად ბუნებრივად შეიძლება რომ იქნეს აღქმული, მაგალითად ინფორმატიკა, ინჟინერია და ასე შემდეგ, არამედ მაგალითისათვის შემიძლია დავასახელოთ თუნდაც არქეოლოგიის მიმართულება, რომლის სტუდენტები ითვისებენ და შემდეგ არქეოლოგიურ კვლევებში ძალიან აქტიურად იყენებენ თანამედროვე გეოინფორმაციულ სისტემებს, საქართველოს უნივერსიტეტის ბაზაზევე დამზადებულ დრონს არქეოლოგიური დაზვერვების პროცესში და ასე შემდეგ. ეს არის პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი, რის გამოც ქართველმა აბიტურიენტმა უნდა იფიქროს სერიოზულად საქართველოს უნივერსიტეტის სასარგებლოდ. მეორე ეს არის გაცვლითი პროგრამების ძალიან დიდი ნუსხა, მრავალფეროვანი და მრავალრიცხოვანი გაცვლითი პროგრამები, რომელშიც ჩვენი წარმატებული სტუდენტები არიან ჩართული და არა უბრალოდ სარგებლობენ ამ გაცვლითი პროგრამებში მონაწილეობის უფლებით, არამედ საქართველოს უნივერსიტეტი წარმატებული სტუდენტების დაფინანსებასაც უზრუნველყოფს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მესამე ეს არის ძალიან კარგად სკრუპულოზურად შერჩეული და ძალიან ძლიერი აკადემიური პერსონალი, მაღალი თეორიული ცოდნისა და ძალიან სერიოზული პრაქტიკული გამოცდილების მქონე, რომელთა შორის საკმაოდ დიდი რაოდენობა არის უცხოელი პროფესორისა, გარდა ქართველი პროფესორებისა და რომელთაც აქვს სრული მზაობა და სურვილი, რომ თავიანთი ცოდნა და პრაქტიკული გამოცდილება გადასცენ ჩვენს ახალგაზრდებს. და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომელსაც ხაზგასმით წინ წამოვწევდი, ეს არის სტუდენტსა და მის ოჯახზე ორიენტირებული გადახდის ძალიან მოქნილი სისტემა, რაშიც იგულისხმება ის, რომ საქართველოს უნივერსიტეტი სთავაზობს აბიტურიენტებს სწავლის საფასურის გადახდას 10 ნაწილად, ანუ განაწილებული არის 10 თანაბარ ნაწილად სწავლის ღირებულება და წლის განმავლობაში ეს განაწილდება ესეთი თანაბარი 10 თვის განმავლობაში ნაწილდება სწავლის ღირებულება, ესა თითქოს რეალურად არის ის ფორმატი დროისა, რომელიც მოიცავს პირველ და მეორე სემესტრს სტუდენტის სწავლის სრულ პერიოდს
როგორც შესაბამისად დაახლოებით 250 ლარის ყოველთვიურად გადახდის პირობებში, რაც ნიშნავს, რომ ეს პრაქტიკულად თითქმის ყველა ქართველი ოჯახისათვის საბედნიეროდ ხელმისაწვდომია, სტუდენტს აქვს შესაძლებლობა მიიღოს საუკეთესო ცოდნა საუკეთესო უნივერსიტეტში. აი მაქედან გამომდინარე, არის თუ არა დასაქმების მაჩვენებელი კორელაციაში, ასე ვთქვათ, აი აბსოლუტურ კორელაციაში ამართარებს ზანდებით ჩვენ სტატისტიკა თუ შეიძლება ჩვენ ვართ ყველაზე კარგ პოზიციაზე ამ თვალსაზრისით მე ვიტყოდი ქართულ უნივერსიტეტებს შორის, იმიტომ რომ ჩვენი კურსდამთავრებულების დაახლოებით 93% არის დასაქმებული და დასაქმებული არის წარმატებულად. დასაქმების თვალსაზრისით საქართველოს უნივერსიტეტში მოქმედებს მექანიზმი, რომელიც სწორედ დასაქმებას უწყობს ხელს. ეს არის თემატური ტრეინინგების სისტემა, ეს არის დასაქმების ფორუმები. სტატისტიკურ მონაცემებს, ანუ თქვენი აღრიცხვიანობა რას ეფუძნება? აბსოლუტურად გამართულ სტატისტიკურ მონაცემებს, იმიტომ რომ ჩვენ მუდმივი კავშირი გვაქვს ჩვენივე კურსდამთავრებულებთან, ისევე როგორც დამამთავრებელი კურსების სტუდენტებთან, რომლებიც ასევე ხშირად არიან ხოლმე დასაქმებულნი. ჩვენ მათგან მუდმივად ვიღებთ ინფორმაციას მათი კარიერული წინსვლის, წარმატების, შემდგომი სურვილების შესახებ. ამისი აბსოლუტურად ზუსტი აღრიცხვა ხდება და ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ამ მხრივ ჩვენ ძალიან კარგი მაჩვენებელი გვაქვს. კონსტანტინე, რა მაინტერესებს, რადგან გადავიდით სასწავლო ნაწილზე, წლევანდელი, ანუ მათთვის, ვინც 2017-2018 სასწავლო წლის დასრულების შემდეგ უკვე უმაღლესში გეგმავს, რომ სწავლა გააგრძელოს, მათთვის რა სიახლეები აქვს უნივერსიტეტს მომზადებული და რა იქნება ამ სასწავლო წლის დასასრულს წელს უკვე სტუდენტებისათვის შეთავაზებული და მათთვის, ვინც აბიტურიენტი არის, კონკრეტული კრიტერიუმები კი მოვისმინეთ, რატომ შეიძლება რომ სტუდენტმა მომავალმა სტუდენტმა იფიქროს ამ უნივერსიტეტზე, მაგრამ მაინტერესებს თავად უნივერსიტეტის შეთავაზება უკვე მათთვის რა შეიძლება იყოს საინტერესო. ძალიან მნიშვნელოვანი შეთავაზება არის, ქალბატონმა უკვე აღნიშნა, მაგრამ მინდა რომ კიდევ ერთხელ გავემეორო, რომ ეს არის შეღავათიანის სწავლის საფასურის გადახდის პირობები, ეს არის 10 ნაწილად სწავლის საფასურის განაწილება, რაც ხელმისაწვდომს გახდის საქართველოს უნივერსიტეტის პრაქტიკულად ყველა ქართული ოჯახისთვის. ზოგადად საქართველოს უნივერსიტეტი ყოველთვის თავაზობდა მოსწავლეებს ინოვაციურ სასწავლო პროცესს და როცა ლაპარაკობთ თქვათ ინოვაციებზე სასწავლებლობაში სწავლებაში აქ ჩვენ დავიცოდეთ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის თანამედროვე განათლების მიღება, თანამედროვე მეთოდებით. ინოვაციურობა შეიძლება იყოს მეთოდებშიც. მაგალითად, მოგეხსენებათ, თქვათ, აკაკი წერეთლის ჩემი თავგადასავალი თუ გაგვახსენდება, მასწავლებელი სახაზავს უთქვამდა მოსწავლეს და ესეც გარკვეული მეთოდი იყო და ამითაც აღწევდნენ წარმატებებს აკაკი წერეთელი და ბევრი ესეთი ადამიანი შედგა, ხო? თუმცა თანამედროვე სახაზავით დაფიქსირება იყოს, მაგრამ თანამედროვე პირობებში სხვა აქცენტები აუცილებლად გასაკეთებელი. თუ მაშინ იგივე თქვათ 19 საუკუნეში მნიშვნელოვანი იყო რაღაცა საკითხების დასწავლა და ხშირ შემთხვევაში რაღაცების ზეპირად ცოდნა, ხოლო მნიშვნელოვანესი არის ადამიანისთვის სწავლის უნარის განვითარება და სხვა ასეთი უნარების განვითარება, რაზეც არის ორიენტირებული საქართველოს უნივერსიტეტში სასწავლო პროცესი. ანუ ჩვენი სასწავლო პროცესი განათლება თვითონაც მოიცავს ცოდნას, უნარებს და ღირებულებებს. ამ შემთხვევაში საქართველოს უნივერსიტეტი და ამ განათლების მიღების კარგი შესაძლებლობა აქვს კიდევ ერთი თან უფასოდ მართალია განაწილების სისტემაზე ვილაპარაკეთ, მაგრამ ერთი არაჩვეულებრივი ფაქტი მახსოვს, როდესაც უნივერსიტეტს ჰქონდა გარკვეულწილად გათამაშების ფორმატით სწავლის საჭიროება. ტრადიციაა ჩვენი გარკვეული. ივნისში იმართება ხოლმე გრანდიოზული კონცერტი, შაშანაც გაიმართა, იმის წინაზე წელსაც გაიმართება და გათამაშდება უფასო სწავლების ბილეთი. გათამაშების პრინციპი არის. გათამაშება მარტივია, ნუ და აბიტურიენტი ჩვენ ვებგვერდზე დარეგისტრირდეს და თვალიადევნოს შემდგომ მას Facebook-ის მეშვეობით. კრიტერიუმები იქ მერე არის თუ იქ უკვე რენდომ მირჩევა? არ არის, ანუ ეს არის შემთხვევითი შერჩევით, კონცერტი გაიმართება ივნისში. და ამისთვის თქვენს ვებგვერდს უნდა ესწრონ ვებგვერდი და Facebook. დიახ, ვებგვერდი და Facebook. ბოლო კითხვა, ალბათ ორთავესთან ჩემთვის პირადად აბუნარების გასავითარებლად, რაზეც თქვენ საქართველოს უნივერსიტეტის პრიზმიდან ბრძანებდით, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია უცხოურ საგანმანათლებლო დაწესებულებებთან ძალიან აქტიური კონტაქტები, მათი ბაზების და გამოცდილების ლექტორების რაც გნებავთ, ყველაფრის გამოყენება უკლებლივ, ამ კუთხით არის თუ არა ნაწილი იმ კონკურენტული უპირატესობისა, ხავატონთინა, რაც მე თქვენ გკითხეთ, ბატონ კონსტანტინე, საქართველოს უნივერსიტეტი იმ გაცვლითი პროგრამებით წარმოდგენილი, რითაც შეიძლება
რა პრობლემაა? მოიწონოს თავი საქართველოს უნივერსიტეტში. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ერთ-ერთ თავარ აქცენტს სწორედ ამაზე ვაკეთებთ, რომ ჩვენ გვინდა რომ პრაქტიკულად ყველა სტუდენტისთვის ხელმისაწვდომი იყოს ერთი სემესტრით მაინც საზღვარგარეთ სწავლა. ეს არის ჩვენი მიზანი და მუდმივად ვაკეთებთ ამის პროპაგანდას თვითონ აბიტურიენტებში, სტუდენტებში, რომ მნიშვნელოვანია წავიდნენ საზღვარგარეთ. რატომ არის მნიშვნელოვანი? არა მარტო არა იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ ვერ მიცემთ აქ თანამედროვე ცოდნას. პირიქით შემიძლია თქვა რომ დღეს საქართველოს უნივერსიტეტში შესაძლებელია ბაკალავრის დონეზე მაინც საშუალო ევროპულ დონის განათლების მიღება. საშუალო და მაღალი. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის მაინც საერთაშორისო გამოცდილება. სტუდენტი როდესაც მიდის ევროპის ან ამერიკაში, ევროპის ქვეყნებში და იქ დამოუკიდებლად ცხოვრობს გარკვეული პერიოდი, მას აქვს საშუალება რომ იურთიერთოს განსხვავებული კულტურის ადამიანებთან, იცის რომ არასოდეს არ შემოაჩვენებელი და საბანს არ გადააფარებს, საჭმელი არ დახვდება. აი ეს ყველაფერი თვითონ უნდა განკარგოს თავისი ბიუჯეტი, თვითონ უნდა იყოს პასუხისმგებელი თავის თავზე და ასე შემდეგ. არავინ არ ეტყვის რატო ახველებ, ალბათ სიცხე გაიზომ. ანუ ეს ყველაფერი ადამიანი ხდება თავის თავზე პასუხისმგებელი და ასევე ისიც უნდა ვაღიაროთ, რომ სამწუხაროდ ჩვენ გარკვეული ცივილიზაციური ჩამორჩენაც გვაქვს, ხომ? ადამიანი ეცნობა როგორ ცხოვრობს, უფრო წინწასული ცივილიზაცია. კი ძალიან ბევრ რაღაცას იძენს, სადაც აქ საქართველოში ვერ შეიძლება. ამიტომ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ იმას, რომ გაუშვათ ჩვენი სტუდენტები საზღვარგარეთ და პრაქტიკულად ყველა სტუდენტისთვის ხელმისაწვდომი იქნება საზღვარგარეთ სწავლა. მე დავამატებდი რამდენიმე სიტყვით, რომ ჩვენ ასეთი სერიოზული პოზიცია გვეკავია ნამდვილად ამ მიმართულებითაც, როგორც თქვენ ბრძანეთ, ჩვენ შეიძლება თამამად ვთქვათ ამაყად, რომ ეს ერთ-ერთი ჩვენი ძლიერი მხარეა, ძალიან მრავალფეროვანი და მრავალრიცხოვანი გაცვლითი პროგრამები. ამ გაცვლითი პროგრამების ფარგლებში, აი ამ სემესტრში სტუდენტთა გარკვეული ნაწილი წავიდა პარტნიორ უნივერსიტეტებში გამოცდილების მისაღებად ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის საფრანგეთი, ავსტრია, იტალია, პოლონეთი, გარკვეული პროგრამების სპეციფიკის გათვალისწინებით, მაგალითად აღმოსავლეთცოდნების მიმართულება. ჩვენი სტუდენტები წავიდნენ სემესტრის დასაწყისში ასევე ირანში, თეირანის უნივერსიტეტში. გარდა ამისა, სწორედ აი ამ მიმართულებით უნივერსიტეტის გაძლიერების თვალსაზრისით სპეციალური გუნდი მუშაობს უნივერსიტეტში, რომელთა თავდაუზოგავი და მართლა მიზნობრივი მუშაობის შედეგი არის, რომ ყოველწლიურად სემესტრიდან სემესტრამდე საქართველოს უნივერსიტეტის უფრო და უფრო მეტი რაოდენობის სტუდენტს ეძლევა შესაძლებლობა ასეთ გაცვლით პროგრამებში მიიღოს მონაწილეობა და ის გამოცდილება შეიძინოს, რაზედაც ამ წუთში ბატონმა კონსტანტინემ ისაუბრა, დაუბრუნდეს ქვეყანას უფრო წარმატებული, უფრო რეალიზებული, დასაქმდეს როგორც გითხარით და იყოს ძალიან მაყოფილი საკუთარი თავით. მეგულსკვლელ წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. მადლობა ბატონ კონსტანტინე. აბიტურიენტებს უსურვოთ წარმატება წელს. მათაც ცხადია, თქვენ გისურვებთ რომ რაც შეიძლება კარგად ისაუბროთ და ენებს მიაწეკით. ისური ისწავლეთ. მათემატიკა ისწავლეთ, ეს ჩემი სურვილი რაც არის, თუმცა ყველა ის საგნები რომელზეც ხელი მიგიჩნდებათ და უნარები აღმოგაჩნდებათ, რა თქმა უნდა, მაგრამ ენა ისწავლეთ მით უმეტეს თუ იგივე საქართველოს უნივერსიტეტის მაგალითზე ესეთი გაცვლითი პროგრამები არსებობს, რომ შანსი არ გაუშვათ ხელიდან. და რაც თავარია, შემდგომ უკვე ღირსეულად დასაქმებაა. დასაქმება პრობლემა იმდენად არის, რადგან ღირსეული დასაქმება და თქვენი თავის წარმოჩინება, მე მგონი მთავარი გამოწვევა ცხოვრებაში. გისურვებთ წარმატებებს და მადლობა კონსტანტინე თოფურიას, საქართველოს უნივერსიტეტის რექტორს მობრძანებისთვის, მადლობა სტუმრობისთვის ქალბატონ თინათინ ღუდუშაურს, იგი ამავე უნივერსიტეტის, ანუ საქართველოს უნივერსიტეტის ხელოვნებისა და ჰუმანიტარული მეცნიერებათა სკოლის დირექტორია. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. ჩვენ ვასრულებთ საქმიან დილას, ყველას წარმატებულ და საქმიან დღეს გისურვებთ, ბარაკა, შემოსავლები და ჯანმრთელობა თქვენ დროებით.